საღამო მშვიდობის, მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ახალ პარადიგმას TV4-ის ეთერში. Მე ამ გადაცემის სამყვანი მერაბ ჭიქაშვილი ვარ. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, თქვენ შეგიძლიათ ვაყურე გადავნოთ ჩვენ სოციალურ გვერდზე, Facebook გვერდზე, ქართული ასოებით შეგიძლიათ მოგზევნოთ სოლიდარობა მშვიდობისთვის და ასევე ჩვენს YouTube გვერდზე, როგორც ქართულად, ასევე ინგლისურად შეგიძლიათ მოგზევნოთ და თქვენთვისაც ყურება დიდი მოსასმენი გახდება მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან ჩვენი გადაცემა. Ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ისტორიის დოქტორი, პროფესიული უსაფრთხოების დოქტორი, პროფესორი დავით კუხალაშვილი. Საღამოშვიდობოს ბატონო დავით. Პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ იღებ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას, გამონახეთ დრო და ჩვენს გადაცემას და ჩვენს მაყურებელს. Დარწმუნებული ვარ, საინტერესო, მეტად მნიშვნელოვან საკითხზე ძალიან საინტერესო მოსაზრებებს გავაცნობთ. Თქვენს ხედვას პირველ რიგში რა თქმა უნდა და შესაბამისად მეც იმ წოდნიდან თუ რა წოდნაც გამაჩნია ამ საკითხთან დაკავშირებით და რა კითხვებიც აქტუალურია ნებისმიერი ადამიანისთვის, ნებისმიერი მოქალაქისთვის, არამხოლოდ როგორც ამ შემთხვევაში ტელეწამყვანისთვის, არამედ ყველასთვის, რაც აუცილებელია მინდა ეს კითხვა დავსვათ თქვენთან და დაგისვათ თქვენ. Თუმცა მე თუ ნებას მომცემთ, უბრალოდ მინდა ჩვენ მეც ჩემ თავსაც და საზოგადოებას ზოგადად რაც ნიშნავს ტერმინი უსაფრთხოება, მინდა უბრალოდ თქვენთან ერთად ამოვიკითხო. პირველივე ხელსაყრელ პირობებში, როგორც კი ადამიანს გაუშვება სურვილი, რომ გაიგოს თუ რას ნიშნავს უსაფრთხოება, ჩვენ კი გვესმის ეს სიტყვა ხშირად, საკმაოდ აქტუალურია დღეს და აუცილებელი, მაგრამ უბრალოდ მე მინდა ამონარიდი წავიკითხო კონკრეტულად ტერმინ უსაფრთხოებაზე და აღარაფერს ვამბობ თუ რას ნიშნავს საერთაშორისო უსაფრთხოება და რატომ და რა ფაქტორები და ვინ იყო მთავარი აქტორები, როცა შეიქმნა ტერმინი უსაფრთხოება. ხშირად განიხილება როგორც ზოგადი სახელწოდება, რომელიც შეიძლება გავიგოთ როგორც არაღიარებული კონსენსუსი. წლების მანძილზე ტერმინი შინაარსი გაფართოვდა და დღეისათვის ის მოიცავს ერთმანეთთან დაკავშირებულ მთელ რიგ საკითხებს მსოფლიოში, რომელიც გავლენას ახდენს სიცოცხლეზე. საერთაშორისო უსაფრთხოებაში კი იგულისხმება ჩვეულებრივი სამხედრო ძალის რეჟიმი, სახელმწიფოებს შორის ომის მიზეზები და შედეგები, ეკონომიკური სიძლიერე, ეთნიკური, რელიგიური და იდეოლოგიური კონფლიქტები, სავაჭრო და ეკონომიკური კონფლიქტები, ენერგორესურსების, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების, სასურსათო და სხვა საფრთხეები ადამიანის უსაფრთხოებისა და სტაბილურობის, ქვეყნების გარემოს დაცვის, ინფექციური დაავადებების გაუცერებლობის, კლიმატის ცვლილების და არასახელმწიფო სექტორების საქმიანობა. მე ბოდიში მინდა მოუხადო საზოგადოებასაც და თქვენს ამ შემთხვევაში, მაგრამ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ტერმინი უსაფრთხოება რო გვესმის, ან და თუ ჩვენ ვიტყვით ან მოვიწვევთ თქვა და სხვა ეთერში სამწუხაროდ მე მას ხაზს გასვავ. სხვა ეთერში თუ ნახავთ ვინმე ექსპერტს, არ ვიცი, თქვენს კოლეგებს შეიძლება ლოგიკურად მართლა თქვენს კოლეგებს, ან სხვა ადამიანებს, რომელებიც საუბრობენ უსაფრთხოებაზე, უბრალოდ მინდა კარგად გავიაზრო და ამ შემთხვევაში ჩემი გადაცემისთვის, ჩვენი მაყურებლებისთვის კიდევ ერთხელ განმარტე თუ რას ნიშნავს. ძალიან საინტერესო და სრული ჩამონათვალი იყო. მე უბრალოდ ვიტყვი, რომ ვიხემძღვანელი ვიკიპედიით ამ შემთხვევაში, თუმცა ის ჩანაწერი, რომ დღესდღეობით მას დაემატა, ანუ თქვათ, გაფართოვდა ეს ცნება, ძალიან საინტერესო იყო, ალბათ ფიქრობ. და ჩემი პირველი კითხვაც მინდა დავსვა, სწორედ აი ამ მთავარი განმარტებიდან გამომდინარე, თქვენთან, ამ საქმის პროფესიონალთან, დოქტორთან, პროფესიული უსაფრთხოების დოქტორთან და ასევე პროფესორთან, ბატონ დავით კუხალაშვილთან. მითუმეტეს დღევანდელი გეოპოლიტიკა რომ გავითვალისწინოთ, ომი ფაქტიურად და კონფლიქტები ირგვლივ და განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი და ამას დამატებული ახლო აღმოსავლეთი. რისთვის უნდა ვიყოთ მზად და როგორ დავიცვა თავი ამ გიგანტების დაპირისპირებაში? ამ შემთხვევაში მოდით მაინც პირველი დავიწყო ჯერ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტით, რომელიც ორი წელია დღეს, სხვათა შორის უკვე აი ამ თვეში ორი წელი უსრულდება და ვხედავთ რაც მოუვიდა
alba tu arctebi, arăt cum cunia mega de ce măcii dăm cau de arăt cu stumari. Să cum aud gamosteli, să am credul expertiz. Să cum aud gamosteli economis, economic cutchit expertiz. Romanul tana, certa da ce înci vici dat greș musacul gomicis. Rugori cu ecana, pacti urat mica stanga sorta. Răz mai usar tchoi băși ce am autoale, dar răz mai itzavs. Vela peri am cu ecana zdat cu dat haus. Ai am xola prizgatul este nebit, ristui sunda ei cos, cei neari patara sa xelze pomzat, dar ramdin atun nisolovani au sart xoiz politica. Pirolek si madlova muto, visatuis menderot armateva. Didi madlot. Tcoerat ce am mutualet, sares practiculat usapt xoiz segmenteve. Tirita totxe, tirita segment cam o copti nu xut mexutes armateve, tesar politicuri usapt xoiz, economicuri, samfedro, samezio tehnicuri, da. Ecologiul rusă pe toate sectori. Dar ce ni rad, ce am unat toate cele mai mici, bune, sări cu e dar gavi, tunt, își nici ar mod gândit că mi marturile au să musă pe toate segmentele. Am dat, ce am practicul dat, rodi să tu să pe toate vaze, să obrut, te zgâh laut, herhemali, ți-i tăiat, să am ți pus herhemali, ix a dat, herhemali stat cu aver horțial de ba, am ușem tăiat și teva, etabo brevi, paralize ba, șem dec. Îmi ți-i tăiat, scheul își rasat, să am ți pus cu ea, am uitat, ce ni tipis tu, ce ni zeziliari, sahem tipabi, oltuis, valde buliari, nu, tavis, usaptuabi, segmente, viracea motoartis, hutim, martuleba, oltuis, raceileba, condet, magaldoneze, da, magaldonez, uzunul, cupat, armaud genelia, uhuri ziritadi, sam sa huri sa kmenu vizgarașe, izgahot, sada zoru, da, conca da zoru, utreba, e sa practiculat, usaptuabi, sapki, imșem tuhuaș tu, e sapki, sahem tipos, argașini, imșem tuhuaș tu, usaptuabi, zogada tu, ervisau. Rațe eba Ucraina stând acasă și reu problema s. Este găhlat soret etapa privat. Moxta cola perișerom. Săpșta acasă și dașliș. Şemdgom. Este co tapiris pirebis. Mișulava nițerteli da. Am şemtxevașe. Uțco cu acnisada zoro samsa cura bis. Interes da gata cu etam. Miguana cola în procese vânde răz Ucraina și ganui tard. Cola zem thavari dar să biti găhlat. Ce mi se azrit, orieta șuidcel, mișonulan canțha deba, sarta șor, soare nazer, odesat, pixir deba, Rusetis Federației, Rusetis Federației, poziția, tavisi, strategie, șesah. Ce nu dau uitat, tertiram, rozogadat, aramarto, magaldoni, stando, bispire, bis, camusluaris, controlire, badi, utho, ca ne bisada, zoro, sam sa fură, bismire, aramet. Diplomatul, nebismeri diplomatic, când s-a debat, s-a armat, s-a stavlat outlevel componente, mi-a tot omorât, mi-a sarit, practiculat, s-a hamcipos, când s-a debat, da, diplomatul, microprom, arasul de sarau, mi s-a uplevarul, mi s-a nit, s-a cutar poziția, s-a jgareben, mi s-a nit, covil, s-a jgareben, tavin, s-a hamcipos poziția, s-a mi-a tot microprom, iz când s-a debat, romeli, s-a gaketa, imperiul rusetis, piruelis, piris, piruel martuelis, mier. Mă picroprom, s-a dat zero analitica și ratmau de gatolisi nebuli, coda acumuli, comagram, s-a tanado, kmede bebi, am ganshadeba sa armocolia. Da, picroprom, coda peris rat, ganui tarda, oreta sruat salis, maulene bi sa cartoloși, oreta tot comens salis, maulene bi ucraina și, da, tres, israt sdeba ucraina și, salis, practiculat, im procesis ahukmeloba. Ca zogadat imis argaziare barom, zogadat dominire bisatuis, auxursets federacies pretenzie, da, sam suharot, arsebops, kohana tertoblivar, umesat amis agiere barom, da, tumc mai mai insistirat mutamașeze ca o mahulev de accent, se zgahot, americi șerte uluștate, pe holo, dar arceni, isini vinț, zogadat, ida biraniri bat, mas, mhardace era suchate, nesari soret, im sada zvero. Zegaul este șehteva dobis ședegi, romitat pe euri, maciorul este Europul, sahamțipo, izule bulierom, carta rusis politica, rațare, zamreki șehteul, state visat, misahebi, magram, șesazlebeli, es politica, agmuște, savolo, geam și vizime Europul, sahamțipo, sahamțipo, visat, da, am greve, locul politicului, se economicul, da, se sahamțipo, sahamțipo, viscutrit. Patamul David. Pirul național și am pasul, este cu un accent diplomat, ebi, sarerti diplomatis ganshadeba. Albat, ყველაზე მეტად ქართველ ხალხს და საქართველოს მოსახლეობას და მით უმეტეს უმრავლესობას მათაც კი ვინც საერთოდ აპოლიტიკური იყო და პირიქით
Meticili, umetesoba, მშვიდობის მომხრეა, როგორც მეზობელ რუსეთში იქნება, ასე უკრაინაში იქნება, საერთოდ მსოფლიოში. Ჩვენ ძალიან ცუდი მუქარისტონები, დიპლომატების მიერ და პრეზიდენტის, ანუ უკრაინის ხელისუფლების აპარატში მომუშავე ფაქტურად ადამიანების მხრიდან მოსმენილი გვაქვს ძალიან ბევრი ისეთი განცხადება ჩვენთან დაკავშირებით, საქართველოსთან დაკავშირებით, რომ ერთ რიგით მოქალაქეს უბრალოდ რომ გასჩენოდა ის, რომ იმის მაგივრად რომ პირიქით, ხო, ჩვენ პირველები ვართ, მე მგონი, ვინც ყველაზე მეტი ის ანუ დახმარება გავაგზავნეთ საქართველოს მთლიან, არა მხოლოდ ხელისუფლებას, არამედ ოპოზიციან, ყველა მოქალაქეან. Და მათი განცხადებები ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ მოგვიწოდებდნენ ჩვენ თვითონ დაუცველ პატარა ქვეყანას, თქვათ, ჩართულიყავით ამ ომში. Ეს და ამასთან ერთად მთელი რიგი რომ დავაკვირდეთ უკვე აი განსაკუთრებით დაწყებას, ხო, როცა დაიწყოს. მთელი მსოფლიო დიპლომატები, შეიძლება ითქვას, და დიპლომატია და დიპლომატის მთავარი მოვალეობა რა არის, ხო? დიპლომატიური ყველაზე მშვიდობიანი, ყველაზე რაღაცა ანუ აი რაღაცა ჩამოყალიბებული კონსტრუქციული ხედვა ქონდეს და და განცხადებები იყოს პირიქით დიპლომატიასთან დაკავშირებით, მშვიდობასთან დაკავშირებით, კოპრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით და მთელი ამ ომის განმავლობაში განსაკუთრებით დასაწყისი რა ვხედავთ? დიპლომატები აკეთებენ ომისკენ მოწოდებულ განცხადებებს და სამხედრო ექსპერტები და სამხედროები და ამის ბევრი მაგალითი არსებობს. ამერიკის შეერთებულ შტატებში, თავად უკრაინაშიც კი, თავად ზალუზნიც, დღეს ხო ხედავთ რა განცხადებების გამო იჟება. საქართველოსშიც პირიქით ამბობდნენ, რომ ჰუმანიტარული მისიებით სკენ იყვნენ მოწოდებული და მშვიდობისკენ. Ეს რა არის დღევანდელ პოლიტიკაში? Ეს ნიშნავს, რომ საერთოდ აირია ყველაფერი და ეს ნიშნავს, რომ კონცეფტი გამოეცალა მთავარი საკითხი დიპლომატიას და ჩვენ ვართ უყურებთ დიდი ბოდიში და შეშლილი შეშლილი მსოფლიოა, ეს ფილმი მახსენდება. Ეს ხო სახეზია რა, რასაც ახლა მე ვამბობ. დიპლომატები და სამხედროები შეცვალეს, ფაქტიურად გაცვალეს. გარკვეულწილად ეს ღერძი ნამდვილად დარღვეულია, თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ დიპლომატიური კორპუსი წარმოადგენს საკუთარი ქვეყნის სადაზვერვო სამსახურის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებას და ჩვენ დიპლომატების საფარქვე ზოგადად უნდა ვიცოდეთ, რომ ნებისმიერ მიმართულებაზე შესაძლებელია გვყავდეს პირები, რომლებიც წარმოადგენენ საკუთარი ქვეყნის სადაზვერვო სამსახურის. ამიტომ თუ განვიხილავთ იმ ძირითად მიმართულებებს, რომელსაც სადაზვერვო სამსახური წარმატებული აქტიური მოქმედებებისთვის იყენებს, ესა გახლავთ აუცილებლად სადაზვერვო პროპაგანდა, რომელიც შედეგადაც პრაქტიკულად შესაძლებელია ამ პროპაგანდის ფარგლებში სადაზვერვო დეზინფორმაციის ფაქტიურად ძალიან გაშლა, ამ პროცესებში მონაწილეობდნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ეს ერთი მიმართულება და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამ პროცესში აქტიურად იყო ჩართული ლობჯგუფები და სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ ამ პროცესში აქტიურად არიან ჩართულები და ამის გარეშე არ არსებობს. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ჩარშური აპარატის წევრები, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაშიდაც ძალიან ბევრი არის და უცხო სახელმწიფოებშიდაც. ეს არის პრაქტიკულად პოლიტიკური პარტიები, რომლებიც სახელმწიფოს მოუწოდებდნენ ომისკენ, როდესაც მათ არ გააჩნდათ. მეხუთე კოლონა. ხო, ძნელია ხა ინდივიდუალურად პირებზე ვისაუბროთ, ეს ჩემი საქმე პირადად არ არის. ქვეყანას ყავს სპეცსამსახურები და მათ იდენტიფიცირება არის სპეცსამსახურების საქმე. თუმცა არსებობს ძალიან ბევრი ნიშანთა ერთობლიობა, ამას არ ჭირდება ის პროფესიული გამოცდილება თუნდაც, რომელიც მე გამაჩნია ჩემი ცხოვრებიდან. ამისთვის არსებობს უამრავი ლიტერატურა და მათ ქმედებებში აღკარათ ჩანს ის ნიშნები, რომელიც ახასიათებს ხოლმე უცხო ქვეყნის სადაზვერვო სამსახურებს. ზოგადად ნებისმიერი ნორმალური და ქვეყნის მოყვარული ადამიანი ყოველთვის რაღაც ალბათობის ხარისხით საუბრობს ნებისმიერ პროცესში ჩაბმაზე, როდესაც საუბრობთ რაღაც პოლიტიკურ გადაწყვეტილების მიღებასთან, როდესაც ხალხს აქვს. ამ შემთხვევაში ჩვენ ხვდებით ჯგუფებს, რომლებიც პირდაპირ აჟღერებენ უცხო ქვეყნების ინტერესების შესაბამის განცხადებებს. ეს იმას ნიშნავს, რომ რეალურად მათ არ აქვთ ცნობა იმ ძირითად ინფორმაციებზე, რომელშიდაც უპირატესი მდგომარეობა ყოველ სახელმწიფოს აქვს დაკავებული. სახელმწიფოს გააჩნია როგორც ღია, ისე დახურულ წყაროებზე ცნობის შესაძლებლობა და აქედან გამომდინარე, რომ მას უპირატესი უფლება აქვს, მას უფრო მეტი იცის, თუ რა საფრთხეების წინაშე დგას ქვეყანა, მას უფრო მეტი საფრთხე აქვს იდენტიფიცირებული, ვიდრე ჩვენ ადამიანებს, რომლებიც გარეთ გამართ. ამიტომ ესეთი დაჟინებული ტონით, ესა ტონით კომპრომეტაციის, შანტაჟის,
metodebis gamoqeneba ro aizulo sakutari khelisupleba chaertos iset omshi romershidats praktikulat sakartvelos gadarchena ar uzeria da albatobis magali kharisqit es me qolo shevtkhovashi esev fikrop ro es ikneboda albat aneksis sapudzvelits eseti metodebebi soret წარმოადგენს იმ სადაზვერო პროპაგანდის და სადაზვერო დეზინფორმაციის ერთ-ერთ მნიშვნელოვან განუყოფელ ნაწილს, ამიტომ ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი უცხო სახელმწიფოს და მათ შორის კოლექტიური დასავლეთის ძალიან ბევრი თანამშრომლები გააჩნია ქვეყანას, როგორც ინდივიდუალური პირების სახით, ასევე არასამთავრობო და ჰუმანიტარული ორგანიზაციების სახით. კი ბატონო, კიდე უფრო რო ჩაურმავდე და ჩავშალო ეს საკითხი, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ. Და შიგნით რომ გადმოვიდეთ და შესაბამისად კითხვას რომელსაც დავსვავ, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად საინტერესოა პასუხი თქვენგან, ჩვენ რითი ვართ ამით დაცული რიგითი მოქალაქეები. Კიდე უფრო ჩავშალოთ ეს საკითხი. Პირდაპირ დავარქვათ მათ მეხუთე კოლონა. Იმიტომ რომ და თქვენ აქ ისაუბრეთ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, ინდივიდუალ ღიად არსებობს პარტია და ეს პარტია დღეს დაიშალა. Torem, ყველამ კარგად ვიცით რომ 2003 წლიდან ამ პარტიას ქვია ნაციონალური მოძრაობა, ამ პარტიის ყველა ლიდერი, ყველა მოქმედი მისი მინისტრის პინისტრი ხება თუ მეორე პირი თუ მესამე პირი. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ეს მეხუთე კოლონა, ზუსტად ის მეხუთე კოლონა, რომელიც ფაქტიურად უნდა ჩატარებულიყო, კი ბატონო, ნიუმბერგის პროცესი და ყველაფერს რეჟიმი უნდა ბოლომდე გასამართლებულიყო. ეს ის პარტიაა, რომლის დამნაშავე ლიდერიც დღეს უკრაინულ ენაზე თავიდან ყველას კარგად გვახსოვს. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი უკრაინულ ენაზე აკეთებდა განცხადებებს პირდაპირ ანტისახელმწიფოებრივ საკუთარი ქვეყნის, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის მიმართ. იქვე ამბობდა, რომ ეს არაა ჩემი ქვეყანა და თარჯიმანი მომიყვანეთ. Ანუ იმასე საუბარი, რომ ესენი რაღაცა სხვა არიან და ვეძებოთ ეხა ბრელოთახში შავი კატა, მე მგონი ნათელია ყველასთვის. შეიძლება მე არ მომბობ, სადღაც არის კიდე ხო? 4250 თუ რა ვიცი, 4000 პარტია არისო საქართველოში და ორგანიზაცია ხარ. რა თქმა უნდა, ყველაზე თავს ვერ დავდებთ, მაგრამ ეს ხალხი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, დღეს ერთიანიც და დაშლილებიც. ყველაზე მეტად არის კიდე ერთი მთავარი საკითხი. ჩვენ გვახსოვს ეს ადამიანები ომი რომ დაიწყო. მე არ ვიცი თუ ვწდები თქვენს დამეხმარეთ. მე ვიცი რომ საქართველოს კონსტიტუციაში თუ იურისპუდენციაში არის კანონი, ესენი მოუწოდებდნენ სხვის ომში, უკრაინა სხვა სახელმწიფოა, რუსეთი სხვა სახელმწიფოა, ჩვენ სხვა სახელმწიფოა. მოუწოდებდნენ რომ პირდაპირ ჩართულიყო სახელმწიფოებას, მოუწოდებდნენ და ეუბნებოდნენ რომ ჩვენ პირდაპირ ოფიციალურად მიგვეხო, ანუ ეომათ ჩვენ ჯარისკაცებს იქ. Მე როგორც ვიცი ეს არ მახსოვს ზუსტად, იმიტომ რომ ერთ-ერთ სამხედრო ექსპერტთან საუბრობდი და ეს რაღაცა დოზით კანონდარღვევაც არის. ეს ადამიანები, რომლებიც ამას ღიად აკეთებდნენ, ეს ადამიანები, რომლებიც დღესაც ამას აკეთებდნენ, მათი პოლიტიკა ამაზეა. ეს ამ ადამიანების ნაწილი, რომელიც უკრაინაში წავიდა და აქ არ გასამართლებულა იქ იყო, ესენი დღესაც არაძლევენ ქვეყანას მოსვენებას. მე კითხვას როგორ სწავ? ბატონო დავით, თქვენ უზარმაზარი გამოსtildeებით. ჩვენ რიგითი მოქალაქეები, საერთოდ აპოლიტიკურები, საერთოდ შეიძლება არც ერთი ადამიანი არ უყურებს ამ გადაცემას. თქვენი ნათესავიც იქნება, მეგობარიც, ახლობელიც იქნება. სადღაც სოფელში გლეხი, სადღაც სოფელში მთაში მასწავლებელი, სადღაც სოფელში ექიმი, ან თბილისში, რითი ვარ დაცული, რომ ჩვენ მთელი 9 წლის განმავლობაში და დამატებული 11 წელი შიშის ზარს ქცემენ ეს ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონა და აგენტები. სახელმწიფომ, შიდა უსაფრთხოებამ, დაზორამ, კომდაზორამ, სადღაც რაღაცით ხომ უნდა დაგვიცვას, იმიტომ რომ თავად სახელმწიფოს უქმნიან ესენი პრობლემებს. 10 საჩივარია მიხეილ სააკაშვილის სტრასბურგში, მისი პატიმრობასთან დაკავშირებით. საბედნიეროდ ყველა მოუგო ის ეს სამინისტრომ, ანუ ვერცაჩი ვერ მოიგო. დღეს კიდე ამის ქვეშ ვარ ჩვენ. რითი უნდა ვიყო ჩვენ დაცული? რა ეფექტური ღონისძიება არსებობს, რომ ან რა ინფორმაცია არსებობს, ან რა გვაქვს, აი რა ბროშურა, რა გზამკვლევი მყავს, რომ ამან დაგვსტრესა, ფსიქოლოგიურად დაგვსტრესა ამ თელმა, ვიზე ჩვენ ლაპარაკობთ მეხუთე კოლონა. სამწუხაროდ ჩვენ ვერ ავწვით ერთ-ერთ მნიშვნელოვან შედეგს, რომელიც სადაზვერო აქტივობებით მიიღწევა და ეს არის დემორალიზაცია. ყველაფერი, რასაც ჩვენ ყოველდღიურობაში უყურებთ, ყველაფერი იმაზე, რაზედაც თქვენ საუბრობთ, ეს არის სწორედ მიზანმიმართული ქმედება განხორციელებული სამწუხაროდ კოლექტიური დასავლეთის მიერ და სამწუხაროდ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მიერ.
და საზოგადოების დემორალიზაცია და ხელისუფლების დემორალიზაცია, ეს არის უპირველესი და ყველაზე წარმატებული შედეგი იმისთვის, რომ შემდგომი აქტიური მოქმედებები განხორციელდება. ჯერ კიდე სულძი და ლაუძი როდის ამბობდნენ, რომ მე-5 მე-6 საუკუნეში. ახლა უკრაინის თემა, ეს არის ამოუწურავი თემა. და ვფიქრობ, რომ ჩვენ წავაგეთ მაშინ, როდესაც არ შევისავლეთ ზოგადად საქართველოს ხელისუფლებისა და უკრაინის დამოკიდებულებები ჯერ კიდე მათი მმართველობის პერიოდში. მე რამოდენიმე ეთერიდან მოუწოდე ხელისუფლებას, რომ აუცილებლად გადამოწმებულიყო მასალები. ხომ არ არსებობდა რაიმე მტკიცებულებითი ფორმის დოკუმენტაცია, რომლის მეშვეობითაც სპეცსამსახური, საქართველოს სპეცსამსახური, რომელიც ქვეყნში და უსაფრთხოების დაცვა ევალება, ხომ არ ასრულებდა თავის მოვალეობას, ხომ არ იყვნენ ამ სპეცსამსახურის თანამშრომლები გაყვანილი უკრაინაში გარკვეულ პოლიტიკურ პროცესებში ჩასარევად და ხომ არ უკავშირდებოდა ეს იმ ბიზნეს აქტივობებს, რომელიც იმ პერიოდის საქართველოს ხელისუფლებას გააჩნდა უკრაინაში. სამწუხაროდ რეაგირება ამ ფაქტთან დაკავშირებით არ ყოფილა და ვფიქრობ, რომ არც იმაზე არ არის ის რეაგირება, ისეთი დონის რეაგირება, რომელიც უნდა ხორციელდებოდეს იმ პირებზე, რომლებიც ძირს უთხრიან საქართველოს კონსტიტუციურ წყობილებას. არსებობს მეთოდოლოგია, რომელსაც პირადად მე, რომ ჩემი ეს გადასაწყვეტი იყოს სადაზვერო სამსახურების მეშვეობით, მე მოახდენდი აღნიშნული პირების ეგრეთ წოდებულ მოპარვით ოპერაციას და მათ ჩამოვიყვანდი და საქართველოს კანონის წინაშე ვაგებინებდი პასუხს. ასეთი მაგალითები გვასწავს ისტორია. უამრავი მაგალითები არსებობს, არსებობს შურისიების მაგალითები და ამის გარეშე სამწუხაროდ ეს შეიძლება საზოგადოებას თუდად ესმოდეს, მაგრამ ამის გარეშე სახელმწიფო ვერ იარსებებს. და ვერც მოქალაქე ვერ დაისვენებს. ვერც მოქალაქე, იმიტომ დემორალიზაციას ვინც გვიწყობს, ხო უნდა გავთავისუფლდეთ ამისგან. ხო, ამიტომ კიდევ ერთხელ მივედით ისევ იმ ადამიანებზე, მივედით იმ მასმედიის საშუალებებზე, მივედით იმ პოლიტიკურ პარტიებზე, რაც არ უნდა ისინი დაშლილ მდგომარეობაში იყვნენ, არ გათეთრდების ყორანის სიტუაცია გვექნება ყოველთვის. და ერთხელ და სამუდამოდ საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილება. პოლიტიკური ნების გარეშე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ შედეგს ვერ მივაღწევთ. თუ ჩვენ ვერ გამოვალთ ამ დემორალიზაციის ზოგადად ზეგავლენიდან, არ შეიძლება რომ ჩვენ ზოგადად წარმატება გქონდეს რომელიმე მმართველობაში. კითხრაც იმართლე, ხშირად მისაუბრია ჩემ კოლეგებთან და ზოგადად უბრალო ადამიანებთან და ძალიან ბევრჯერ ვიშველებ ღმერთს, რომ მაინც უმეტეს შემთხვევაში ძალიან ბევრ შემთხვევაში სახელმწიფო ღმერთით არის დაფარული. წინააღმდეგ შემთხვევაში იმ ვითარებაში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, ძალიან ძნელად წარმოსადგენია, როგორ ვინარჩუნებთ კონსტიტუციურ წყობილებას, როგორ გარეშენარჩუნებული და რის ხარჯს. თუმცა არის ერთი კიდევ რეალობა და ისტორია ამის მაგალითია. ბოლომდეც ნუ გამოვცდით ღმერთს, თორე კონსტანტინოპოლის დაცემა ბოლოს არ უშველა. აი სოფიის ტაძარში რომ შევიდნენ და ღმერთო გუშოლო. იმდენად იყო უკვე იქ გადაგვარება და იმდენად იყო უკვე იქ არევა და საერთოდ ღმერთის უარყოფა, რომ იქ ბოლოს რაც მოხდა ყველამ კარგად ვიცით, ხო? 22 წლის მეჰმედ მეორემ ახალგაზრდა ბიჭმა ფაქტობრივად დაამარცხა და კონსტანტინოპოლი დაეცა. ესეც არის და ამის ბევრი მაგალითი გვაქვს. თუმცა ის რომ რასაც თქვენ ამბობთ ეს უზარმაზარინდობა მთელი სოფლიო ცივილიზაცია ქრისტიანულ რელიგიაზე დგას და ღირებულებები, მითუმეტეს ჩვენი რაც გვაქვს ეს მართლმადებლური და თუ ჩვენ საკუთარ ისტორიას არ გადავხედავთ და ამას არ გავითვალისწინებთ, მაშ 2000 წელი ესე აი ამ ქარცეცხლებში როგორ მოვედი თაკამდე, თან მოდი ისე ვთქვათ, რომ საქართველოს თუ რამე ღალატი ქონდა შიგნიდან და თქვენ კარგად ახსენეთ ერთ-ერთი მთავარი კონდაზვერვა, დაზვერვა, შიდა უსაფრთხოება ყველაზე მნიშვნელოვანია და ვისაც ჩვენ ვსაუბრობთ, ამათ ყველას პასპორტში უწერიათ ქართველი. ანუ საქართველოს მოქალაქე, ეროვნება აღარ წერია. Ну, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეს ხალხმა გადაწყვიტოს, მაგრამ ამ ადამიანებს ყველას უწერია საქართველოს მოქალაქე. ეს ადამიანები იყვნენ ხელისუფლებაში, იყვნენ დეპუტატები, იყვნენ მინისტრები და ის კაცი, ვიზეც ვლაპარაკობთ, ვინც დღემდე დემორალიზაციას უწყობს. იმ ხელისუფლებას, რომელიც უმრავლესობამ აირჩია, იმ ხელისუფლებას, რომელიც რაღაცა ნაწილი ამომრჩეველი ყავს, იმ ხელისუფლებას, რომელსაც დიდი განსხვავება მასა და მის შორის ზნეობრივ, მორალურ, ჰუმანურ ფაქტორებში, როგორ შეიძლება ეს არ თქვა, მას აყენებს დღეს კედელთან და ერთდროს აბორტების მომხრე, ერთდროს ციხეში 157 გარდაცული რო ყავდა და გაერო რომ მტკიცებდა ამას და ხელს უწერდა და ყველაზე რო ეწერა
Mă rătău am bupa mas, bătă nu David. Mă vii ca vei mac periodic. Ta im gaeros tăs cu nașii metzuar mochedrili, scoa cuțit. Esis chelis opuleba, romemat. Oriata stertmet atat celebși. Ertert sahaho misive tugușis, Georgi tugușis, sahaho damsolis, angarișii, mochda, cihași, gardasulli, as ormoz da cvidmeti, patimari, ta icitra ecera mizezi, batonu David, hoelas, tvit mkuleloba. Esis kacia da is partia, romemac, kuchași razgake tavici, schrata si biznesi da aterora. Esis partia, romemac, genocidi moucho, sakutar ers, mitkarit mașin, batonu David, vingaiara, vini იყო რათაობა იჯდა მამაკაცების ციხეში მუდმივი 35000 პატიმარი 300000 პრობაციონერი მოდი დავთვალოთ ყოველი მეორე აქედან იყო თუ არა გენოფონდის შექმნელი თუ არა 5-დან 4 იყო ბავშვები ამზარან ციხეში იყო ქალბატონები ამზარან და პენსიონერ ან ხوار იყო ნახო ზღვარი რათაობას რა განაჩენი გამოუტანა როგორი ავადმყოფობებით გამოვდიოდით და გამოვიდა იქიდან ეს არის თუ არა გენოციდი და აი ეს ხალხი გვიწყობს ჩვენ დღეს კიდე ამ ყველაფერს და მithumetes იმ ფონზე უკრაინაში რო ეს ხდება ვინ არის გაქცეული ვინ შეიფარა უკრაინის სახელმწიფო Ar arsebobs politkorekturoba, ar arsebobs ketilmezobul rutiertobashi. Marto chven imaze vlaparakobt, ro ui kartvelebi ira stumart moqvarebi arien da ro gadauqvebit ak da an chveroik chavdivar da kha dasatsinia 37 manets ro ixseneb zogzogiet. Vits amas ixseneb, es tume mati problema qopila. Tor me ar maxsos artsat normaluri adamienidan, injenerisgan, metsnieridan, samkhedrosgan, tkuengan Vin să dau da, urte toba cona, sau dacă și rau, să zic, e ca o să ce urte mare tit, părerea da, e ragața, bachi buchie, magati, albat, Adamian, ima ze la paracos, cu aza mita, trisi problema saxo. Tu rici, un dana ce s-a zugat dubă, scoiesc problema cu ochi. Amito, am bob, vama hvile, curat greba som. Eseni sana machi knebian, pe am bob, politicul ravan senaze. Mati, ca să martleba, huar mohta regim izbolomte. Is huari, cu rasa sniubergis procese cu iara. Și să vă amisat, usat cu obiț, la sam sa huristan am șomeli. Tanki de didi bodișit. Dar asta ce am hedat? Grigol vașa ziari, ho batonu David. Didi bodișit. Prezidentul obiț candidati. Spesan za strom imi da ce ar trada de deși adina. Ara mit harit. Metu ce mi condar zvor vi stan am șromels. Au se bera vițul. Meho vici amat rațe nehiat. Moice de amada mie ne bișroma. Tu matas demoralizație kneba. Tu imas ce varcen, Grigol Vașa zemro. Prezidu tu bici candidat iho. Meu retur și gavid. Acția zemi vida da. Cadre bi ar se bobs. Te da agina, spesan se da ce artha. Vedeți că, mă marto ce am tot ce vor, mi-una damit sus, cățma, mi-i demoralize bulkiera, pirichet, hrănet unda ihos. A ies pactorebi, sarto jamshi, comunicim asrom, vinda mi sau sme, ce un hola ni vor, da sa sa vii amad, ga? Sam to haru rialoba, șorso marta uide, sa cam de vlo organuș, opel hele suplevi spirovebi, imdeni. Să cam de vlo actia mereu, imdeni politicul gata tot eleba mereu, im holo di isru amo ihos, da ca analizon, esikneva sa cam reise imisa tu isrom, rialurat isadamiane vi, vin stres, ce un sa cam de vlo organuș și claus. Mati absolut urmărelesoba, arunda i-o să-i xa da țarista, unda i-o să-i xa da țarista. Ce le bați, heșit, ce le canoni. E țarist, tu chitei vorbe de documente, romlis, pase, ne bismere jurist mai ții, ne bismere maga omzeba, ne bismere procuror mai ții. Amito, picroprom, me ara ori, mi smom hrăru, cu ala damiani, ți heșuna ta uite. Ce mi se credule pe mă, s-o gădat, vinul dați avide, supro, civilitat accentul a câteva organizatore. Magram, ima da mie nebmat, romule, ma sam procese, spunea ți le vomires, mat carcoli, pas cu zgăvulba, mat se unda mohtesta, mere și eleva picri, mazerom, egret o debulit cu atragat. Carcoli, aministis, donis documente, picrot, ia arari au ți le velu, e seti adam mie nebmat, amas martivat, a câteva dnen, ipne sa cam de organul și spet, sam sa hurăb și și în acasă cu etasa ministru și general procuratura și sa samatul ăștia și îndec deja. S-a întors haro, real dobaru, este cu uțcă de geat, ce magram, erti, ramunda, ca uita uisot, a uțele vat. Cu aia, s-a întors unda, i-a fost da complet de buli, ara compromitere buli pe repet.
NATO are sarcini compromitate, emitorom, speț am să hurăbi, e zeme sore, disa data mene, să rămână bizarie în compromitire bulie. Martivat? Da, mațe, martivat, motul de bajo. În țară, martivat, mațe, șefteva dobat, se gănul este mohtenat, dar i se ni vera sudes, verga, a câte venim, ați rat cirdeva sa hamțiba, sore, dimisa tu, să rămână razidat, când sau pare da iscă. Hai, am și întrebări. Rodesat, es mecanisme, berga, goci, nu e, dar ce n-am ținitat problema, suher. Vagoare, am șept hoași, s-a înțeles sau vari, s-au gădat timp herhemaze, imu s-a ptoiebaze, omul zice, ce nu s-a obrut. Și da, dacă are usa ptoiebă, e tot mai întânare. Cei drog, dacă au și revuli, am atașorul și roiba arhteva, s-a practicul dat. S-a storis princip ze mukmedi, ori mi martuleva, tu, ta de beti, ședegevi, ca s-a atașorul s-a spare, ze au trebuit ca. Și nita s-a de beti ședegevi, la pirikit, tu erd canaris. Ceau ordna, ce este mai ori mi martuleva, se-ți cu ochi, ceau ordna, mi-o marisrom. Este tauhe durat, XVM, diplomatul corpusului armat, gândim, iar am arto, cu ehnis care, dar am cu ehnis și ignitat. Este mas nișasul, realurat, carcoul țilat, mixe urlia, demoralizația, demoralizația și edegi, special s-a hurăște, polițiul ruțle vepși. Arasam taurobo, sectoris, hridan, da copil heli suple spiro vepși, și mug de bulia, egrețo de bulia, canum de vlobebi, da, finanțele, soada, soasa, grantul, programe, romlitat, practiculat, im din areops, im zilitat, hirebul, da, paseul, paseul, romlit, ce în istorie, ulat, mugdgam, da, da, esețe, ertete, mișoane, imartul, romlit, pirdapir, urcați cu niciun sabot, da, și tiba, ca nepsi, kitken rom, este demoralizație, sicli, hues, utredobaș. E mai mult, picro, variz, alien, berui, rama, utselevat, romlit, ca da, sahedia. Ta bevri ram unda gacherdes rom miaruci ram denat control de vei saham cipos mier, magram picroprom ragat sfesatsuralia tundats ojakhuri zaladobis kutkhit. Im khela mashtabebi miigoro me mains picroprom am donit dapatimrebebi arsheileboda arsheileba ro sheepherebodes im realobas ra protsestana chven guak sakme. Amitom karkoltsurat vitareba ari shesasavl da qualaze mtavars rasats minde ro, eha da o fixiro ce mi s-a obrui, dar nu am din ro. Arceti ca un develop. Arceti politicuri ca dați cuatele vă romeliți mire, bă, sa hamți poși. Practicul la tamu ki develop is mere. Arceti am ca dați cuatele vă și ardeus documentalul. Masala s-a dat pasul zgăul vă, si hef scoia cnis s-a dat zoro da con s-a dat zoro utreba. Are de mati analiticuri. Tas cnis gare și zoga dat arceti proiect, iar unde horțel de bodes, cu cnis și inita, s-a risc catastrofis muntani. Pesaris im procesis gagzeleba, romelisats qopili khelisuplebis pirobebshi chven shevqtit, rodesats jer kidev shevardnadis periodshi daqebulma sametsmeno teknikuri sektoris dasustebam uke Saakashvilis prezidentobis dros praktikulat sametsmeno teknikur sektoris likvidatsia gankhortsiela da chven ara gvaqs iseti qlevuti tsentrebi, romelits shida egret zodebul auditebs gaaketes svadasva proektebtan dakavshirebit. Da, ყველა ხელისუფლება იზოლებულია და ეყნოს უცხო ქვეყნებში გაკეთებულ დასკვნებს და მხოლოდ იმ დასკვნებით გაკეთდეს ესა თუ ის პროექტი, მიღებული იქნას ესა თუ ის გადაწყვეტილება. Ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ რეალურად არ გვაქვს ჩვენი ეროვნული დოკუმენტი უსაფრთხოების. Არ იქნება, რომ ამ დოკუმენტის შექმნაში აუცილებელია სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მონაწილეობა, მათ შორის გრიფირებული პროგრამები და ამ programele sarsebob შემთხვევაში იმ უნივერსიტეტებს რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს სახეზე თავიანთი სიძლიერიდან გამომდინარე ეკნებოდათ უფლება რომ მონაწილეობა მიიღოთ ქვეყნის ეროვნული საფრთხეების სისტემის შენებლობაში. ესე იგი ეს არის პრაქტიკულად ორიარუსური სისტემა სანამ მიიღე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მანამდე სადაზვერო კონსადაზვერო უწყებების მიერ ღია და ანალიტიკური ინფორმაციის საფუძველზე ხდება პროგრამის სათანადო დაფინანსება უმაღლეს სასწავლებლებში სათანადო გრიფირებით და იქ ხდება მისი სამეცნიერო შეფასება, რამდენად მომგებიანი ესა თუ ის გადაწყვეტილება ქვეყნისაც. Ეს სისტემა არ გაგვაჩნია, ჩამოშლილია ეს სისტემა და ძალიან ძნელია ზოგადად უსაფრთხოებაზე ისაუბროთ. Მე უბრალოდ მაინტერესებს ერთი რამ. ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა, რომელთანაც ჩვენ წლებია უკვე ყოველ შემთხვევაში დეკლარირებულად ესე ვაღიარებთ, ძალიან კარგად იცის იმ სისტემის ფასი, რომელზედაც მე ვსაუბრობ. America și Ertelul Statevi Sarmate va sori, am sistema Zeiko, dam care voli, dam sistema și chide, tam hotărât monațile ovda, TDP nasuri și să zlăbim scone pire, da pirtaci cupe, da vent companie bit, da i se ni sahamci postanertat,
საერთაშორისო ასპარეზზე აღორძელებდნენ სხვადასხვა ღონისძიებებს და მოგებას სახელმწიფოს და ის კერძო პირებით შესაბამისი პროცენტებით შემდეგ იყო. Ესა მიღებული პრაქტიკა და ზოგადად სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში სასურველია რომ ქვეყნის გაძლიერებაზე იფიქრო და ის მოდელი რომელიც შენ ქვეყანაში გამოცდილი გაქვს თუ შენ ჩემი სტრატეგია თუ ჩემი სტრატეგიული პარტნიორი ხარ აუცილებლად ეს მოდელი უნდა დანერგო. Პირიქით ჩვენ მივიღეთ პრაქტიკულად დამახინჯებული საგამართლო სისტემა და უკვე აღარ საუბრობ შედეგებზე, რომელიც საბოლოო ჯამში მიღებული. Ეს ხომ არ არის და ხომ არ მართლდება ამ შემთხვევაში ის, რაც ნებისმიერ მოსაზრება, ხშირად მოსახლეობაში მუსერებს აზრებს, ჩვენ ვართ საცდელი, მაპატიეთ, აი რაღაცა საცდელი, ლაბორატორიული, თუნდაც აი ამ კუთხით, რასაც თქვენ ამბობთ, აი ჩვენ რაღაცა საცდელი მაპატიეთეს, ვირთაგვები ვითავართ, რომ რაღაცა გამოცადეს. პატარა ქვეყნებზე ასე შვებიან და მიდიართ ეკითხე, რომ კოლონიალიზმის პრინციპებს ხედავ რა. Ანუ კოლონიალისტური ხასიათი და დამოკიდებულება ჩანს. Არასაკმარისობა სტრატეგიული პარტნიორობა ნიშნავს, მე ესე წარმომიდგენია, რომ რაღაც გარკვეულ სასწორის პრინციპს, თანაბარი თანაბართან. Მე ზოგადად არ ვჯერ ამ ტერმინის, არც არასოდეს არ ვჯერო და დღეს განსაკუთრებით არ ვჯერა, რომ ჩვენთვის ამერიკის შეერთებული შტატები იყო სტრატეგიული პარტნიორი. Არა, ის არ შეიძლება რომ ყოფილიყო სტრატეგიული პარტნიორი, სტრატეგიული პარტნიორი არ კარნახობს. სტრატეგიული პარტნიორი ხელს უწყობს შენ განვითარებას და არერება შიდა პოლიტიკაში. არა, შენ პოლიტიკაში ის აძლიერებს შენ ინსტიტუტებს და შენ რა თქმა უნდა იმის სანაცვლოდ, რასაც ის აკეთებს, რა თქმა უნდა ხარ მისი ყარდამჭერი და ახორციელებ იმას, რაც მისი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისათვის სასარგებლო, ოღონდ ეს ინტერესები შენთვისაც სასარგებლოა. მე მაგალითად ხშირად ვამბობ ერთ რაიმეს რა. აი თუნდაც ავღანეთთან მიმართებაში მე არ მინდა ხა სტატისტიკაზე ვისაუბრო, რამდენი ადამიანი დაიღუპა, რამდენი ჩვენი მებრძოლი, ისე გენოფონდზე მივდივარ, რამდენი დასახიჭდა და ეს შემდეგ და შენ. ერთი ქართველის სიცოცხლეც არ მიღირს იმათ რა ფასეულობები ზოგადად დაინერგა ამ თითქოს და სტრატეგიული პარტნიორობის პირობებში. მე რა არის იცით, როცა თავიდან ეს ყველაფერი იწყებოდა, პროპაგანდისტული მანქანა იმდანაც ყარად მუშაობდა, რომ ამის მარტივად აღქმა ძალიან ძნელი იყო, მაგრამ დღეს, როდესაც პროცესების გადახვევის შესაძლებლობა გვაქვს, არსებობს არქივი, ინტერნეტის მეშვეობით შეიძლება უამრავი ინფორმაციის მოძიება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს არ გაუკეთებია საკმარისობით გამორჩეული. ადეკვატური რა ჩვენ გავაკეთეთ? ადეკვატური რა ჩვენ გავაკეთეთ? კი ბატონო. ჩვენ ღირსეულად მოვიხადეთ ჩვენი ვალი, როგორსაც ვიხდიდით. შევეწირეთ ციცოცხლით და გახდა შემომპირი გახდა რამდენი სამხედრო, რომელსაც ჩვენ დღეს ხელით საძებნელი ყავს ხელის გულზე. და ნუ არაფერს არ საუბრობ კიდე სხვა შედეგებზე, რომელიც ვთქვათ მათ მიერ გაწეული. და ყველას კარგად ახსოვს ავღანეთი და როგორ გავიდა ეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, თვითონ როგორ დატოვა იქ და რა დატოვა და თვითრონები, რომელსაც ავღანელი ხალხი ბორბლებს ებღაუჩებოდა. მე ვფიქრობ, რომ იქაც გარკვეულ ექსპერიმენტთან გვაქვს საქმე. არ არის, არ უყურებ ძალიან მარტივად ამ თემას პრაქტიკულად. უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ხელისუფლების სათავეში მოვიდა ტერორისტული ორგანიზაცია. გარკვეულწილად ტერორისტული ორგანიზაციის მოყვანით მე მაქვს მაღალი რწმენა იმისა, რომ იქ ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერო ზეგავლენის ქვეშ ყოფი პირები და პირთა ჯგუფები მრავლად არიან როგორც ხელისუფლებაში, ისე სხვადასხვა სხვანაირად არ დატოვებდნენ მილიარდობით შეფასებული იარაღს. არა მარტო იარაღს, სხვა სხვა კი ბატონო, ბაზას, ინფრასტრუქტურას. ხო და აქ ვფიქრობ, რომ კარგი ექსპერიმენტია, ვფიქრობ რაღაც ახალი ექსპერიმენტთან გვაქვს აქვე და ვნახოთ რა იქნება, იმიტომ რომ ნებისმიერი კონტაქტი ამ ხელისუფლებასთან, ნებისმიერი უცხო სახელმწიფოს კონტაქტი არის უკვე იმ ხელისუფლების კომპრომენტაციის საფუძველი. რა არხები აიწყობა, ახალი არხები, რისთვის გამოყენება იქნება ეს არხები გამოყენებული და ამ შემდეგ და ეს კიდე უფრო სხვა საკითხია. ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატები პრაქტიკულად არსად არ აგებს ის, იმიტომ ირჩევს სამიზნეს, რომ ის ყოველთვის მოგებული უნდა იყოს და უნდა წარმოიქმნას. ოღონ არასოდეს არ იბძვის თავის ტერიტორიაზე. იბძვის ყოველთვის სხვაგან და ამის მაგალითია. ბატონო, კი ბატონო, ჩვენ გვაქვს დრო გვაქვს. თქვენ ახსენეთ, აი რა ხდებოდა საპატიმროებში და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა არის შეუსავლელი. მე გადავხედე სახალხო დამცველის ანგარიშს და მაინტერესებს ეს თემა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი ერთი ძირითადი მიმართულება სწორედ ამ მიმართულებას ეკუთვნის, ეს გახლავთ ტუბერკულოზი და ეს არის შეუსავლელი მიმართულება და ზოგადად რასაც თვალი გადავხედე დასკვნა სახალხო დამცველისას,
Mă șeptez alen dîd răudenobas tuberculozis gavrțelebisa sașelasulobis departament isa tatsebulo. Tatsebulo, romelts arezbzia saubari, mitxarit. Ai sari qopili khelisuprobis dros, ki baton. Romel tatsebulebash, kritchi kho ar. Ar ar, es ari. A, zogadat, ki baton, ki baton. Es aris davodebis iset saxeoba, romlis gavrțeleba. Romlis gavrțeleba. Შეიძლება ყველა შემთხვევაში მიგვიყვანოს სისხლის სამართლის დანაშაულება. Ერთი ის არის რომ შენ ვერ დაიცავ ის ვინც ამ დაავადებული არის და ტუბერკულოზი შეყარე და მეორე ვერსია არსებობს ის რომ მიზანმიმართულად შესაძლებელია ტუბერკულოზით დაავადებულ ადამიანებთან ისე რომ არ იცოდა სხვა მეორე პირმა შესაძლებელია შეყავდათ და ლეტალური შედეგი მალე მოდის. მალე, ძალიან მალე. და ჰაერწოთოვანი გზით. კი, კი, ჰაერწოთოვანი და საკანში სადაც. ამიტომ ფიქრობ, რომ ხელისუფლებას, ხევანდელს, ან მომავალ ხელისუფლებას აუცილებლად მართებს ამ მიმართულებით გარკვეული ინფორმაციული სრულყოფა. Აქ აღარ არის საუბარი უკვე იმაზე, რომ თქვათ, ყველა დავიჭიროთ, ამაზე მე არ ვსაუბრობ, უბრალოდ ჩვენ უნდა მივიღოთ ყველა ინფორმაცია თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს ვაჩვენოთ მისი მხარდაჭერილი ხელისუფლება რა შადიოდა და რა საკეთებდა. იმიტომ რომ როგორც მე შეიძლება შტაბაშტილება ერთი მიმართულებით სადაზვერო პროპაგანდა მუშაობს იმაზე რომ თითქოს ის რასაც ის ხელისუფლება აკეთებდა იყო არასაკისა რა ქვია მის ქმედებებში არ ჩანს თითქოს და სამართლის დანაშაულის ნიშნები და სამწუხაროდ ეს უნდა ვაღიაროთ რომ როგორც ეთყობა სადაზვერო ლობიზმის მეშვეობით ამ ადამიანებზე ზემოქმედება ძალიან ძნელი არის საქართველოს კანონმდებლობით. მაინც ამ მეორე მხარეზე მინდა რომ ვიყო დარწმუნებული ეს უფრო შედარებით მარტივი სიტუაცია ვიდრე იმაზე რომ ჩვენ უუნაროები ვართ და არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია. Ну ესეთი პრობლემა გაბრწყინების პერიოდში და საქართველოს ისტორიაში ჰქონდა ჩვენ მეფეებს, ამიტომ ვფიქრობ რომ თუ ეს პრობლემა აქვს გამოსავალი არსებობს. Ფიქრობ რომ არაერთხელ სხვა ეთერშიდაც მითქვამსა დღესაც განმეორდები რომ აუცილებელია სტრატეგიული პარტნიორობის ჩარჩოს გადახედვა. Აი თქვენ სხვა საკითხი რომ თქვენ ახსენეთ ტუბერკულოზთან დაკავშირებით. Აი ამ თემაზე რომ თქვა თქვენ კარგად იცით და მითუმეტეს როცა თუ დაინტერესებული ხართ ამ კუთხით და მუშაობ და დარწმუნებული ვარ რა შრომა გიწევთ და როგორი ზუსტია ნუ ტუბერკულოზის და რატომ არის მართალი სწორი თუნდაც ეჭვი ლოგიკური რომ შეიძლება შეგნებულად არც ჩააცხრეს ეს პროცესი რადგან მათი მთავარი მიზანი იყო პატიმარი გარდაცვლილიყო ანუ სააკაშვილს რა უნდა რატო აწამებდა და რატო კლავდა ერთი რომ მას ევროკავშირის იმ სტანდარტით თან უნდა დაეცვა საპატიმროს ეგრეთ წოდებული ოდენობა რომელსაც ვერ იცავდა და მეორე, მისი მანქანა იყო ციხე, იყო მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, მთავარი ისა ადგილი, სადაც ის თავს კარგად გრძნობდა. რატო? იმიტომ რომ სწორედ იქ იღებდა ინფორმაციას, სწორედ იქ აღწევდა მიზანს და პირადად სააკაშვილი, ბაჩო ახალაია, მეგის ქარდავები და მავანი არ მინდა ჩამოთვალო, იქ იკმაყოფილებდნენ იმ სურვილს და ჟინს, რაც მას შურიდან გარიცხორებით ქონათ. მათ რა თქმა უნდა, მათი ლეტალობა, რომლითაც დადგებოდა ტუბერკულიოზი, რომელიც უმარტივესია და ძალიან მალე ხდება, იმიტომ რომ ვიცი და მეც მქონია შეხება და მინახავს ეს პატიმრები ან და ძლივს გადარჩენილი პატიმრები, რა თქმა უნდა, მისი სურვილი იყო, რომ განაისრო უკვე ცემით მოეკლა. მისთვის ყველაზე მაგარი არგუმენტი იყო, ტუბერკულიოზი დაავადებული იყო და ერთი რატომაც უნდოდა რომ ეს არ მოერჩინათ ეს პროცესი ან ტუბერკულიოზის მილიონი პროგრამა იყო. თან მაშინ ევროკავშირის ეგრეთ წოდებული საფარქვეშ ხდებოდა იქ. სხვათაშორის გიორგი კი თუღუში ვიზას მე საუბრობ. ახალგაზრდა კაცი რომელსაც მანამდე ვიცნობდი. მაშინ როდესაც მისი სახალხო დამცველი იყო, ვის პერიოდშიც გამოვიდა, მან დადო არაერთი დასკვნა, სადაც არ ვიცი მე იზოლებული იყო თუ რა იყო, უნდა შეეტანა. იმიტომ რომ ხა ციხე რომ 64 არისო და არისტოტელების სკოლა, კარგად ვიცით. გიორგი ტუღუშმა თავად რო დაწერა, გიორგი ტუღუშის დროს მოხდა ეგ რომ 157 პატიმარი გარდაცვლილია და მათი ყველა გარდაცვალების მიზეზი არის თვითკოლელობა მის პერიოდში მოხდა. დღეს იცით თუ არ ვცნები
რაც მან ხელისუფლებიდან წავიდა. Იცით მის თანამდებობა დღეს რა არის ევროკავშირის ფონდში, ერთ-ერთ ფონდში. Წამების და რეაბილიტაციის ხორბლის დიდი პროექტის ხელმძღვანელი. Ხვდებით რა ზიალაპარაკი? Საქმე იმაზე ქერო მან არ იცოდა. Შეიძლება და საკმაოდ განათლებული ამ კუთხე და ძალიან კარგად იცის. Მით უმეტეს როგორი მუშაობს, მაგრამ მეორეა რა იყო და რა ვინ იყო სააკაშვილი. Და დიდი ბოდიში ციხის კადრების შემდეგ თქვენ ძალიან კარგად გემახსოვრებ ბატონო დავით. Სააკაშვილმა რომ მოიწვია იუსტიციის სახლში სოკოებში გარეთ რო ქონა ბრიფინგი მეორე დღეს და რა თქვა ეს იყო სისტემური დანაშაული. დიდი ბოდიში სისტემური დანაშაული თუ იყო სისტემის თავში ვინ არის ამ სისტემის ხელმძღვანელი და ავტორი? Ფაქტი სახეზე რომ არც პოლიტიკური და არც ეს სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი დღემდე დამდგარი არ არის. Მე მაგალითად პირადად რასაც ვაკვირდები და რასაც ვაკვირდები დღესაც და გუშინაც გახლავთ ის რომ ადამიანები რომლებმაც პასუხი უნდა აგონ ძალიან ძიმე დანაშაულებზე ისინი პრაქტიკულად სულ სხვა ბრალდებებით არიან დაპატიმრებული და სულ სხვა პასუხისმგებლობის გაზიარებას ახდენენ. ესე რომ ამ შემთხვევაშიდაც სამწუხარო რეალობა არასერიოზული განაჩენები დგება ერთ სიტყვით რა. აი ეს არის მთავარი დარსებით და კიდევ ერთხელ ამინდა გითხრათ. აი კიდევ ისე ტუბერკულოზს მეუბნოთ. ამ შემთხვევაშიდაც საკმაოდ ბევრია ფატალური შემთხვევა. ძალიან. ამაზე შემთხვევით მე არ ვსაუბრობ. ნახეთ ჩვენ ძალიან ბევრი მოქმედი პირი გვყავს, ვინც ამ პროცესზე იყო პასუხისმგებელი. რომლებსაც ძალიან დიდი პრეტენზიები აქვთ და რომლებიც აქტიურად მონაწილეობენ ქვეყნის წინააღმდეგ ძირგამოთხოვილ საქმიანობაში. ეს არის როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, ეს არიან ყოფილი საშენასულების და ამჟამად მოქმედი. ამიტომ რამოდენიმე გვარი უკვე ამივარდა. ესეთი საკითხები აუცილებლად უნდა იყოს გავლილი, ესეთი საკითხები აუცილებლად უნდა იყოს გამოტანილი დღის სინათლეზე და სულ მცირე უნდა არსებობდეს პასუხისმგებლობა, რომ ესეთი ადამიანები ზოგადად სისტემაში აღარ უნდა რჩებოდეს. Და პოლიტიკაში მით უმეტეს. პოლიტიკაში და იმ უცხებაში სადაც ისინი იყვნენ ცნობილები, რომ ექიმი რომელიც არ მინდა გვარი თქვა და სახელი თქვა, იმიტომ რომ მაინც როცა ძიება არა დაწቀბული ალბათ არ ციხის ექიმი რომლის გაგონებაზეც მის ოთახში შესვლაზე იგივე შიში ჰქონდა პატიმარს, შიშს გულისხმობ კიდეთხელ ამბობ რომ გიჟი და ფსიქიურა ჩერყეულს არ ეშინია, ხო? რომ იმის ოთახში შესვლაზე იმის მაგერად რომ ექიმის იმედი ქონოდა რაღაცა პირიქით პირველი იყო კაცი რომელიც ხელს აწერდა პირდაპირ იმაზე რომ რა და მე ვიცი კაცი რომელმაც ძიმე ოპერაცია ჩაატარა ითხოვა უბრალოდ რომ გეხვეწებით ჩამატარებინეთ კაცი უდებოდა აი ვაზაკაშვილის და იმის საქმე რომ მოხდა რეზბალიცაზე კაცი რომელიც ერთ-ერთი გვარი დამავისთა რომელსაც ტყვია ქონდა სორნაცლავიდან ხერხემლიდანის და ოპერაციას მთელი ამბავი ყო არ ჩაუტაროთ მოკვდესო ამას ეხლა უბრალოდ მე არ მინდა ვილაპარაკო მათმაგივრად და რომ არა იმ კაცის ერთი მაშინ ის კაცი ციხის საავადმყოფოში ერთ-ერთი თანამშრომელი იყო არა გადამწყვეტი მან მოითხოვა რომ გაუკეთო თორე მაგიდაზე დაუწვინეს რეზბალიცაზე და მოკვდესო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენ გვაქვს კიცებულობითი დოკუმენტები, როდესაც შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა დააწესა მნიშვნელოვანი ჯილდოები ლიკვიდაციის პროცესისათვის. ორი გვამი? არც ერთი პროცესი ამ მიმართულებით არ შემოწმებულა, რამდენად რეალური იყო იმ თანხების გაცემა, რომელიც იცემოდა. და რეალურად ეს ადამიანები ნამდვილად იყვნენ თუ არა ისინი ღირსი იმისი რასაც უკეთებდნენ სამართლებრივად რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ერთხელ უნდა ვიცოდეთ აუცილებლად რომ ჩვენ არამარტო თანამდებობებზე ვხედავთ ესეთ ადამიანებს ჩვენ და სამწუხაროდ ესეთი ადამიანები საქართველოში საკმაოდ იმ დაგროვილი ფულით და კიდევ კარგად ცხოვრობენ მორალს გვიკითხავენ და აქეთ გვემუქრებიან საკმაოდ კარგ ბიზნესებს და ისინი აფინანსებენ სწორედ იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომელიც დესტრუქციულ ძალას წარმოადგენენ საქართველოს ეროვნული საფრთხეებისათვის. ამიტომ ჩვენ გვაქვს უამრავი პრობლემა და უამრავი არ მიყვარს ეს სიტყვა გამოწვევა, მაგრამ ჩვენ ესე ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი საფრთხის წინაშე ვდგევართ. კიდევ ერთხელ რატო უბრუნდები ყველაფერი იმას, რაზედაც ვისაუბრე, რატო აკეთებ აქცენტს წარსულზე, არა იმიტომ, რომ ვინმეზე შური ვიძიო, არა, ამაზე მე არ ვსაუბრობ. იმისათვის რომ ჩვენ დავინახოთ რეალურად და იდენტიფიცირება მოვახდინოთ იმ საფრთხეებს რაც
ქვეყნის წინაშე დგას, ამისათვის აუცილებელია, რა იყო გუშინ, ის უნდა გაანალიზდეს. Იმის გარეშე ზოგადად დღეს, რა საფრთხეები არის ქვეყნის წინაშე, ზოგადად ამას ვერ გავაკეთებთ. Იმიტომ რომ ყველა ის ადამიანი, ყველა ის პოლიტიკური პარტია, ყველა ის თქვა არასამთავრობო სექტორი, ინდივიდუალური პირი თუ ეს შემდეგ და ეს შემდეგ წარმოადგენს საფრთხეს სახელმწიფოსათვის. Tu își ni încnebi an. Ic, să dați credeva politicuri că dați credeva bismigeva, să dați credeva politicuri că dați credeva bisaxurile va da și am de credeșe. Am izgarășe, obrazul tău mă udgene lierom, că nu pare ironul să trăbi sistemul găvoștes. Auzile belia, am să kitrebis trei sinatleze gamotan. Upromet să zgetuit. Ai magalitat, im chelis flavis. Pentru că obișnuit zălian ucirda im adamianeps, romlepsat sundodat rom cesierat emușaot. Magram, ერთი რამ ნამდვილად მინდა გითხრათ, რა თუ გამოვაჩენდი შენ პრინციპებს, ყველა გერიდებოდა, რომ მოეცათ ისეთი დავალება, რომლის შესრულებაზე შენ უარს იტყოდი და რომელიც შეიცავდა სისხლსამართლის დანაშაულის ნიშნებს. Ეხლა რატო უნდა განთავისუფლდეთ ისეთი ადამიანები და მთავარს გეტყვით? Თუ ზოგ მე ესე მიმაჩნია, თუ ზოგადად სპეცსამსახურის თანამშრომელს, პროკურატურის თანამშრომელს, მოსამართლეს არ შეგიძლია წინააღმდეგობა გაუწიო უკანონობას და ვერ შეძელი შენ ამის გაკეთება, შენი ადგილი იქ არ არის. Თუმცა საზე ვსაუბრობთ, კანონის აღსრულება, პროკურატურა, სასამართლო. Ამ შემთხვევაში ჩვენ ესეთი კადრებისაგან აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ. Არ კიდე ერთხელ ვიმეორებ, აქ არ არის საუბარი დაჭერაზე, დამერწმუნეთ, ამის გადამოწმება ძალიან მარტივია. ვიზადად ვსაუბრობ, ამ ადამიანებმა დააგროვეს იმდენი ისე რა ქვია, ქონება როგორც უძრავი, ისე მოძრავი, რომ მათ ფინანსური პრობლემა არ ექნებათ. Მაგრამ აუცილებელია მათი გაწმენდა. Რატო ვამბობ ამას ყველაფერს? Იმიტომ რომ ყველა ის მომავალი თაობა, რომელიც დღეს არის სისტემაში ახალი მიღებულია და ეს შემდეგ დღეს მოუსმინე განცხადებას შინაგან საქმეთა მინისტრისას, რომ ისე ვთქვა, სადღაც რაღაც ბოლო პერიოდს, სადღაც 5000-მდე თანამშრომელი მივიდა. Tu ისინი იქ იმუშავებენ, ეს იმას ნიშნავს და ისინი ამას ყველაფერს იგებენ, რადგან ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ამას ხილულად უყურებენ ყველაფერს. Ეს იმას ნიშნავს, რომ მასაც დაუჟალობის შეგრძნება გაუჩნდება და მასაც შეუძლია, რომ ნებისმიერ ხელისუფლების პირობებში შეიძინოს ისეთივე დანაშაული. Ამიტომ თუ ჩვენ არ მივალთ ზოგადად იმ დასკვნამდე, რომ თითეული ჩვენთაგანი არის ქვეყნის ეროვნული საფრთხეების ნაწილი და თუ ჩვენზე ხდება დაზიანება, ზიანდება ეროვნული საფრთხეობას და პირიქით იგივე ჭრილში თუ არ წარმოვიდგენთ, ძალიან ზედა წარმოვიდგენენ, რომ ზოგადად ჩვენ სტაბილურ ვითარებას მივახცევთ. ქვეყანაში სადაც სტაბილური ვითარება არ არის, არ შეიძლება რომ რაიმე განვითარებაზე იყოს საუბარი. Და ვილაპარაკოთ მხოლოდ ერთ მიმართულებით პროგრესზე. ბატონო დავით, კიდევ უფრო ხაზგასმით ვიტყვი, რომ ის მაგალითები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ის თუნდაც 5000 ახალგაზრდა თუ არ ვიცი ადამიანი ვინც მიიღო შენ გასაკეთ სამინისტრო. Რატო ვამბობ ჩვენ ამას და რატო გვინდა ეს? ქვეყანაში პრეცედენტი უნდა იყოს, რომ ვინმე რაღაცაზე პასუხისგებლობა აქვს. Თუ ეს პრეცედენტი არ არის, თუ ის არ არის, რაც აი სამჯაროს წინაშე წარდგონ, ანუ გასამართლება. Მე რა მამარდაშვილმა 85 წლის ლექციაზე წაიკითხა ეს და თქვა, რომ თუ ჩვენ იმ სამჯაროს წინაშე არ წავდგებით ისე, როგორც აუცილებელია, სასამართლო პროცესი ეხება ეს, ნიუმბერგის პროცესი იქნება ეს თუ რამე მაგ დაგვარი, და თუ ყველაფერს თავის სახელი არ დაერქვა, მაშინ მივიღებთ უარეს, რის წინამდეგიც ვიყავით. Და ასეთი რამ მოხდა, გადავხედოთ მთავრობებს, არაფერზე არ ვაგეთ პასუხი, არაფერზე არავის არ მოუთხოვეთ. დღემდე ალაპარაკი ეროვნული ხელისუფლება რატო არ დაისაჯარო ის ხალხი, დღემდე ალაპარაკი შავანაზე და სააკაშვილზე. ეხლა კაცზე ვლაპარაკობთ, რომელიც ციხეშია და ციხეშიც არ არის. ჩვენ ხო ესეც ხომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ბატონო დავით, რო პატიმარი რიგითი, რომელიც ეხლა იმყოფება ციხეში, იხდის საჟელს, აღიარებს თუ არ აღიარებს, ხედავს რას? ის კაცი და იმ რეჟიმზე, ვიცეს ვლაპარაკობთ, დღეს საავადმყოფოშია. ყველაზე დიდი ხელშეწყობით, ყველაზე ისეთი დიდი ყურადღებით, ფუფუნებაშია და იქიდან იმუქრება და ამბობს იმას, რომ ის არის ევროპის мама, რომ არა ის საქართველოს არ ქმნა. სხვა პატიმარი ამას ხო უყურებს? Სხვა პატიმრის მშობელი ხო უყურებს? დავანებოთ, სულ არ უყავდეს პატიმარი და მშობელი. ის რაზეც თქვენ საუბრობთ? პასუხის მგებელი, პასუხი ვინმე მაგო? ეს არის ადეკვატური პასუხისგება სააკაშვილის? კაცმა რომელმაც
პატიმრების სია წავიკითხეთ. Კაცმა რომელმაც 9000 ბიზნესი დააწერა. Კაცმა რომელმაც ქვეყნის 22% დაკარგა. Ჩვენ შეიძლება ისაუბროთ იმაზე, რომ ამ კაც 4 წელი კონდეს და იქიდან ისაუბროს. Და პრეზიდენტი დღეს რო ყავს ქალი Salome Zurabishvili. Წესით, აი ამ ხელისუფლების, აი ამ მოქალაქეების, ვინც ყველაზე მეტად ხედავდა განსხვავებას ნაცებსა და მის შორის, საფრთხის წინაშე ვარ, რომ ხვალზე არ მჯერო შეიძლება უსებ შეიწყალოს. Აი ამ რეალობაში ვცხოვრობ. Და ჩვენ კიდე რაზეც თქვენ საუბრობთ, იმიტომა პასუხისგებლობა აუცილებელი. Კი ბატონო, მე გეტყვით მეცაც. Ვინც თქვენ დაასახელეთ და რას თქვენ ახსენეთ, მაშინდელი ჯანდაცვის სისტემა და პენიტენციარული სისტემა ერთობლივა ძალიან დიდ პროექტებში იყვნენ ჩართული. Ვინიც ის ის ევროპიდან წამოსული ფულები სად მიდიოდა? Ჩემ საკანში, როდესაც შემოვიდა ერთ-ერთი დეპუტაცია მაშინდელი ხელისუფლების და ევროკავშირის კურატორები მოყვნენ და აეთვალიერებინათ, როგორ სხედან ციხეში პოლიტპატიმრები, ხო? Საქართველოს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებიდან დაწყებული, თვითონ თავად ამ ქალბატონმა და ბატონმა ევროკავშირის მისიის ხელმძღვანელმა ცხვირზე ხელი აიფარეს. Რის გამო აიფარებდნენ ხელს? Თუ შეიძლება რომ ითხრათ. Რის გამო? სუნმა შეაწუხა. Ხო, ესე იგი თავი კიდე ერთი დამოვიწყდა, რომ აი სანამ ეს სიტუაცია მოხდებოდა, ვთქვათ, პენიტენციალურ სისტემაში 2005-2007 წლებს, ზუსტად არის ვერ ვხსენებ, საქართველოში მოხდა ორი მნიშვნელოვანი უწყების. ქვეყნის ეროვნული საფრთხეებისაც მნიშვნელოვანი უწყე, ესა სანიტარული ეპიდემიოლოგიური ზედამხედველობის სამსახურის და შრომის უსაფრთხოების ინსპექციის გაუქმება. Პრაქტიკულად ესა თუ არ ვწები, 2019 წელში მოხდა, შემდეგ გამოსამსახურების აღდგენა. ესე იგი ქვეყანა, რომელიც აი თუნდაც ის რაც ხდება ჩვენთან, COVID-თან დაკავშირებით რაც მოხდა. Ხო, წავიკითხეთ იმ თავარდებულებას, უსაფრთხოება რას ნიშნავს? Ეს არის ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოება, ეს არის ეკოლოგიური უსაფრთხოება. Ეს არის გარკვეულწილად თავსებადი და მადი პროცესები და სავარაუდოდ ყველაფერი ის რაც მოხდა გარკვეულწილად კავშირში არის იმ ფაქტობრივ მდგომარეობასთან, რომელზედაც მე თქვენ გესაუბრეთ. Იმე თვითონ რომ ამის ძალად ენერგია ექნება და მინდა რომ ამემართულები ზოგადად გარკვეული რაღაც საკითხები შევისწავლო. Მაგრამ რაღაცათო იმ ყველაფრის გაუქმება, ფიქრობ რომ გარკვეულწილად კავშირში იყო იმ პროცესებთან, რაც პენიტენციალურ დაწესებულებაში მიმდინარეობს. Იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად დღეს უკვე თანამედროვე და ზოგადად ესე იყოს ადრეც სოფლიოში, ეს არის უბედური შემთხვევა, რომელიც აუცილებელია მოკლეული იქნას და მოკლევის შედეგებიდან გამომდინარე უნდა გატარდეს შესაბამისი ღონისძიება. შეიძლება იყოს დისციპლინარული, შეიძლება იყოს სისხლის სამართლებრივი ან სხვა უბრალოდ ისეთი ღონისძიებები, რომელიც ესეთი პროცესების აღკვეთას ხელს უწყობს. სახელმწიფო ვალდებულია პატიმარი, რომელიც საჯო სიხთის მისი მეორობის ქვეშ არის და ის ვალდებულია ყველაფერზე. მით უმეტეს, როცა პატიმრის უფლებები და განაწესი გამოკრული უნდა ყოფილიყო მიშას როს ასეთი რამ არისო, ერთხელ რომ მოვითხოვეთ, ეხლა მაგას გაჭმევო. Didi bodish da ert adgilas gagiketebo. Ai es iqo, me chemtavso qvebi amas. Da kide meore. Samtsukharo ticit rakhteba batono David, rotsa Strasbourgs vidre zieba daiqo da khelsupreba sheitsvala. Daqirda da me mititebuli mkonda, chemi erti tsemis da moraluri da sheuratsqopis dros. Saka kameras vkhedavdi Derevanshi. Dghets vitsodi. Фактурат საათიც მივხვდით რომელი იყო და რომ მოვთხოვეთ რომ სტრასბურგში წარგვედგინა მაშინდელ საიას ადვოკატები მიცავდნენ მაშინ და შუამავალი ადვოკატები ყავდნენ როცა მივწერე ბატონი სოზარ სუბარი იყო რომელსაც მე დიდ პატივს ემ იმიტომ რომ ის როგორი სახალხო დამცველი იყო ხო გვახსოვს ყველას და რა გადაიტანა მაშინ მინისტრი იყო საგვიპასუხა ეს სახელმწიფოების დეპარტამენტმა ეს კადრები აღარ არის ყველაფერი განადგურდაო ნუ არ ვიცი სამდენად სიმართლეა იმათ მაგ განადგურეს რომ როგორ არაფერი არ არსებობს დღემდე თქვენთან ერთად ვამბობ თქვენ ხომ ამ საკითხის მარტო სპეციალისტი და პროფესორი არ ხართ თქვენ ხო პრაქტიკულად თქვენ ხო პრაქტიკულად ამ საქმის მწოდნე ხარ და ბევრი რამ იცით. მაი მე გეუბნები თქვენ ამ შემთხვევაში როგორც აი როგორ გითხრათ, თუნდაც როგორც იური, აი თქვათ ამ საქმეში ჩახედულს ჩემ ადვოკატს, რო ყოფილიყავი ჩემი ადვოკატი. მე გეუბნებით, იცით თავარი პრობლემა კიდე რა იყო? იმ მტკიცებულებების განადგურება, რაზეც იყო საუბარი. მე ვამბობ, მე მიიღებდნენ ჩემი ცემის და შეურაცხყოფის ფაქტს იღებდა კაცი. სამოქალაქო გამოწყობილი პირი სპეციალურად შემოსულები იყვნენ. Та роდესაც მე საკნის წინ დამამცირეს მცემეს
და ის ყველაფერი გადამიღეს, ტელეფონი ამოიღო მეორემ და დაურეკა და უთხრა, ნახე რა მომაქ ეხა შენთან, რას განახებო. აი ესეც იყო პრობლემა, ბატონო დავით, მე და თქვენ კი არ ვილაპარაკებდი და მოსახლეობა კი არ ეთქოდა ხარო, მოიცა რა ჩიქაშო. ისიც დაცული ქრემოდა და რა იქნებოდა მთავარი, თქვენ რა თქვით? Კომპრომატების ომში ვარ ჩვენ. Და იმიტომ რომ ვიღაცას ვიღაცაზე კომპრომატი აქვს, ჩვეულებრივ, კეთილს ინდისიერ, სახელმწიფოებრად მოაზროვნე 80% რომ ჩვენ ხა გვიცმეს, იმათ ექნება კიდე პრობლემები. გესმით რა არტოა მნიშვნელოვანი ეს? გესმის. ესე იგი მაინც მივდივართ ერთ ტერმინზე, რომელსაც მაპატიე, თუ ძალიან პოლიტიკურად გადმოიყვანე ეს. არ არის პოლიტიკა. არანაირად მე მგონი, ხო მაპატიე, თუ ეს თქვენ საუბრობთ, ამას მე უწოდებ ზოგადად და სპეციალისტები ალბათ ამას უწოდებენ სადაზვერო ლობიზმს. ეს არის სადაზვერო ლობიზმის შედეგი, რომ არც ერთი ხელისუფლების პირობებში, არც ერთი დამნაშავე ხელისუფლების პასუხისმგებლობა არ დგება. აი ეს არის წმინდა სადაზვერო ლობიზმის შემცველი ნიშნები. ახლა რაც შეეხება უშუალოდ იმას, რაზედაც თქვენ საუბრობთ, სამართლებრივი სახელმწიფოს შენება ძალიან ძნელია, მაგრამ ძალიან მარტივია, როდესაც საზოგადოებრივი განწყობა მას ხელს უწყობს. აი ყველაფერი ის, რაც ჩვენ ირგვლივ ხდება, როდესაც ჩვენ დემორალიზაციაზე უკვე ვისაუბრეთ და მე მგონი თქვენ დამეთანხმეთ. კი ბატონო, დიახ, რა თქმა უნდა. აქ ორი ციკლი ვსაუბრობთ. კი ბატონო. ერთადერთი გამოსავალი არის კონტრ პროპაგანდის წარმოება. კი ბატონო. მაგრამ სახელმწიფოს, რომელსაც იდეოლოგია არ გააჩნია, მას არ შეიძლება რომ კონდეს პროპაგანდის შესაძლებლობა. თუ ძალიან ბევრი რამ გვაქვს გადასახედი. ჩვენ მივიღეთ თაობები, რომლებიც პრაქტიკულად ჩამოაცილეს საქართველოს ისტორიას. მე სამეცნიერო წრეებში სხვათა შორის ძალიან ცუდია რომ ამას ვამბობ, მაგრამ ხშირად ვისმენ რომ იქნებო ისტორიულად დავივიწყოთო და ისტორიულ მეხსიერების ამოშტოს. თუ არა და დამახინჯებული ისტორია სასწავლია. ხო. ამიტომ ერთი რამ უნდა იცოდეს ყველა მეცნიერმა, არამეცნიერმა, დიდმა, პატარამ, რომ ისტორიული პროცესების ცოდნა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჩვენ საფრთხების იდენტიფიცირება შევძლოთ. ისტორიული მეხსიერებაში დევს სწორედ ეროვნული საფრთხეებისათვის მნიშვნელოვანი ძალიან ბევრი მიმართულება. თუ ჩვენ ისტორიულ სინამდვილეს არ ვაცოცხლებთ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვერასოდეს ვერ მივიღებთ იმ რეალურ მებრძოლ თაობას, რომელიც იბრძოლებს ქვეყნის ეროვნული ინტერესებისათვის. აი ნახეთ, თაობათა სხვაობის პირობებში ჩვენ სამწუხაროდ მივიღეთ გარკვეულ თაობათა ერთობა, რომელსაც ზოგადად საუბარი პატრიოტიზმზე, ზოგადად სამშობლოზე და ეს შემდეგ და შემდეგ, ზოგადად არ სურს. იდენტობაზე, ტრადიციებზე. ამიტომ აი აქაც კიდევ ერთ მიმართულებაზე მივდივარ. სწორედ იმ უცხო სახელმწიფოებიდან შემოდენილი გრანტების საფუძველზე ჩვენ ჩავატარეთ უამრავი რეფორმა განათლების სამინისტროში, რომელსაც პრაქტიკულად დაანგრია და ჩამოშალა საგანმანათლებლო, არამარტო ჩამოშალა და დაანგრია საგანმანათლებლო სისტემა, არამედ შექმნით ისეთი მექანიზმი, რომელიც პრაქტიკულად ყოველივე ქართულს, ყოველივე ისტორიულს და იმ საფუძველს, რომელიც ქვეყნის განვითარებისთვის და შენარჩუნებისათვის დღემდე ჩვენ გაგვაჩნია, ზოგადად აღარ აგვაქვს. გარკვეული რაღაც ცვლილებები განხორციელდა ამ ხელისუფლების პირობებში, მაგრამ იმდენად დიდია ეს დამაზიანებელი შედეგი, რომ ამის შეცვლა პრაქტიკულად შეუძლებელი. მე მინდა მხოლოდ ერთ შეკითხვა დავს. აი როგორ შეიძლება ვთქვა, საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტმა მიიღოს მომავალში უკვე როგორც სპეციალისტმა პოლიტიკურ გადაწყვეტილების მიღებაში, ამაზე ხო ჯგუფები მუშაობენ, მონაწილეობა, თუ მას არ აქვს სათანადო ცოდნა საქართველოს ისტორიაში? თუ მან არ იცის ფსიქოლოგიური პორტრეტი უცხო სახელმწიფოების, უცხო ქვეყნების, მეზობელი, შორებელი და ეს შემდეგ, ამას მნიშვნელობა. ესე იგი, ეს არის მიზანმიმართული პროცესი. ამ შემთხვევაშიდაც მივექანებით იქ, რომ ჩვენ პრაქტიკულად არ მივიღოთ ის გადაწყვეტილებები და ყველა გადაწყვეტილების სამზარეულო იყოს უცხო სახელმწიფოში და მივიღოთ ის გადაწყვეტილებები, პოლიტიკური გადაწყვეტილებები ქვეყნიში, რომელიც იქნება სასარგებლო უცხო ქვეყნისათვის და მაღალი ალბათობით დამაზიანებელი ჩვენთვის. აი მაგალითად ევროკავშირთან დაკავშირებით, რომელზედაც ჩვენ ახლა საკმაოდ დიდი ზარზაიმით ამას ყველაფერს შევხვდით, მე მაგალითად ამას ყველაფერს ვერანაირად ვერ შევხვდებოდი ზარზაიმით, იმიტომ რომ მე გარკვეულწილად პროპაგანდის საფუძველზე მიღებულ გადაწყვეტილებათ უფრო თვლი, იმიტომ რომ თუ სიღრმისეულად ჩავხედავთ იმ გადაწყვეტილებებში, ჩვენ გარკვეულწილად ძალიან დიდი ყულფის კიდე უფრო შევიწროებისკენ მივიწევთ. იმიტომ რომ ერთ რამ უნდა ვიცოდეთ, რომ იმ კავშირში სადაც შევდივართ,
საბოლოო ჯამში მოგვიწევს აბსოლუტურად ყველაფრის გათვალისწინება, რაც იქნება იმ კავშირისათვის, იმ კავშირის ინტერესებისათვის. Მნიშვნელოვანი და შესაძლებელია ის დაპირისპირებაში მოდიოდეს ქვეყნის ეროვნული საფრთხეების ინტერესებთან. Და შემდეგ იმის ძახილი რომ შევშბოთი, აღშბოთი და რა, მე ამას სახელმწიფო უი არ მეგონა. სახელმწიფო საფრთხეებასთან კავშირი არ ეკნა. ამიტომ ფიქრობ რომ ნებისმიერ კავშირი, ახლა მე მაშინ სხვა მერ შეკითხვას რა, მაჩვენოს ნებისმიერმა ხელისუფლებამ ან ნებისმიერმა ადამიანმა თუნდაც ერთი დასკვნა სადაც დადებითი პასუხია გაცემული სამეცნიერო კვლევით ცენტრსაც და ჩატარებულია გარკვეული გრიფირებით ამ პროექტში მონაწილეობის ჩვენი მონაწილეობის დადებითი და უარყოფითი მხარეების შესახებ ესე იგი დადებითი და საფრთხეების შესახებ მაჩვენონ დასკვნა რომელშიდაც არსებობს დოკუმენტის იმის დოკუმენტალური მტკიცებულება რომ ქვეყნის სადაზვერო სამსახურმა და კონცადაზვერო უწყებამ გაანალიზა ეს ვითარება და ეს არის ქვეყნის ეროვნული საფრთხეებისათვის მნიშვნელოვანი თუ ეს ყველაფერი არ არის მაშინ კიდევ ერთხელ მივდივართ იმ სადაზვერო ლობიზმზე და კიდევ ერთხელ მივედით იქამდე რომ ყველა ის პროცესი რომელიც ჩვენ სახელმწიფოში ეტაპობრივად განვითარდა განსაკუთრებით იმ ხელისუფლების პირობებში რომლის დროსაც პრაქტიკულად ეს სამეცნიერო ტექნიკური სექტორი პრაქტიკულად განადგურდა, მაშინ მივდივართ იქამდე, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი თავი არ გვეკუთვნის. კი ბატონო. არადა უნდა გვეკუთვნოდეს. ამის გარეშე წარმოუდგენელია, რომ ჩვენ ზოგადად სახელმწიფოებრიობაზე ვისაუბროთ. ჩვენ უბრალოდ საბოლოო ჯამში ელა დავემსგავსოთ რაღაც სახელმწიფოებრივ წარმონაქმს, რომელსაც ზოგადად არ გააჩნია ის ძირითადი ღირებულებები და ის ძირითადი სეგმენტები, რომლებიც ზოგადად უზრუნველყოფენ ქვეყნის მართვას. ბატონო დავით, ჩვენ 15 წუთი გვჩება, ერთი კიდე მნიშვნელოვანი საკითხი მიგრაციასთან დაკავშირებით და თქვენ ახლა ზუსტად ევროკავშირის და ევროკავშირისკენ სწრაფოდა ის თავარ ღირებულებებზე, რაზეც ну ратомгас пропагандис нацилия, именно гауазреблат арцет кавширში არ უნდა შეხვიდე. Гауазреблат арафес хеле არ უნდა მოაწერო, ის კი არა. ოჯახს რო თავ, მე მგონი რამოდენიმე ჯერ გეკითხება თუ დაფიქრდი? ხარ თუ არა თანახმა? ხო, ანუ რას ვამბობ? Да, მითუმეტეს სასწაულს აურო დროგე. ჩვენ ხო კიდე ერთი ციტრა არის. მე არ ვიცი საზოგადოების პრობლემა არანაირად არა, თუმცა ისევ და ისევ ხელისუფლება ავალდებული და ოპოზიცია სხვა პასუხისგებლობა აქვს, მარტო ხელისუფლებას კი არ ეკისრება. პასუხისგებლური ოპოზიცია არის, კიდე აუცილებელი და საჭირო. იმიტომ რომ როცა პარლამენტში ერთი ადამიანი მაინც იგზის, ის ვალდებულია, ის არჩეულია, მისი იდეოლოგიიდან გამომდინარე თუ რაც არ უნდა ხედვებიდან გამომდინარე, ეს ვალდებულია პასუხისგებელი იყოს და პასუხისგებლობით მოეკიდოს. Და როდესაც ჩვენ გვესმის და ვხედავთ რომ აი გინდა თუ არა დაჟინებული პროპაგანდა ვინ ვის ასწრებს რომ შინ ევროპაში მიდივართ ყველაფერს ხელი უნდა მოვაწეროთ დოკუმენტი შესავლელი არ არის მეტიც დოკუმენტი არისო ასოციირების ხელშეკრულებიდან დაწყებული 2014 წელს მე ვარ იქ თავარი მონაწილე როგორც ჟურნალისტი ვიყავი მაშინ წარდგენილი და ყველა ამ ადამიანს ამ დოკუმენტს 6 თვის განმავლობაში არ იყო ნათარგმნი, ისე რომ არ ვიცოდით. საზოგადოების უმეტესობამ არ იცოდა მისმა ხელისუფლებამ რაზე მოაწერა. თუნდაც კარგზეა, რაც თქვენ თქვით. არის პლუსები და არის მინუსები. ანალიზი ვინმემ გააკეთა? ასევეა ევროკავშირის ხელშეკრულებას. ეხლა მე ერთ კითხავს ვავ და მიგრაცია რო ვახსენო და აი ამ კუთხით რო დავიწყო. ჩვენ კარგად ვიცით, რომ არსებობს რამოდენიმე ვალდებულებები. მათ შორის ახლა ვიცით რომ თურმე 12-დან ჯერ კიდევ 3 შეუსრულებია, 9 დარჩა. აი ეს სტატუსის მოგვანიჭეს იმპოზე რომ 9 შევასრულეთ. ჩვენ ვიცით ფარულად თუ არაფარულად საქართველოს საზოგადოებამ და მოსახლეობას აინტერესებს თუ არის იქ ფარულად თუ შეპარვით მიგრანტების შემოყვანის საკითხი. იმიტომ რომ კარგად ვიცით, როცა ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრი იყო, მან უარი თქვა რამოდენიმე მილიონზე და ეს გახდა ცნობილი, რომ ეს სწორედ ეს მილიონები იგულისხმებოდა, რომ ვიღებდით იმის სანაცვლოდ, რომ ჩვენ ნებისმიერი კონფლიქტი, რომელიც იყო და მაშინ სირია აქტუალური იყო საკმაოდ, ჩვენ უნდა მიგვეღო მიგრანტები იქიდან. მე ხა კითხვას ვსვავ და ეს კითხვა სწორედ უკავშირდება უსაფრთხოებას. თუ დღეს და მე მაქვს ზუსტი ინფორმაცია და ყოველ დღე მაქვს შეხება ჩემი ოჯახის წევრებთან და თუ დღეს გერმანელებისთვის
საკამაო დიდი საფრთხის ქვეშ დადგა და დღეს უკვე ამაზე აქციები ტარდება და გერმანიის მოსახლეობა რომელიც გამოდის და ამბობს რომ მიგრანტებთან დაკავშირებით პრობლემა აქვთ იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით სირიელი მიგრანტები თქვა ეხლა მით უმეტეს ეს არაბები აფრიკა იქნება თუ განსაკუთრებით ეხლა ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტიდან პალესტინელები შევნენ რა პრობლემებს ქმნიან და გერმანიის მოსახლეობამ კარგად იცის რა არის ეს ერთი წამით გადმოვიტანოთ ჩვენს თავს თუნდაც 1000 სირიელი რომ მივიღოთ და კი ბატონო ამას ვარქმევთ ჰუმანურ აქტს მშვიდობისგან ასე ომისგან ვიფარებ მშვიდობის წარმოვიდგინოთ და ესეც ალბათ შესაძლებელი უნდა ქონდეს დაზდევრას ქონდეს ჩვენი მენტალობა ჩვენი ემოციურობა ის რაც მათ გერმანიაში აპატია გერმანელმა ხალხმა რაც მოხდა ახალ წელს კიონში როდესაც გოგონა გააოპატიურეს და მეტიც მასზე დაცინვით და ისე იძალადეს და ესეთი ფორმები იყო რომ აღარ ვიტყვი ამას პირდაპირ რეები აკეთეს ხო ეგრეთ წოდებული ეს მთელი ეს ფეირვერკებით დასცინეს და პირდაპირ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს იმის გარდა ეხლა წარმოვიდგინოთ ერთი წამით ჩვენი საზოგადოება არ ვიცი აღმოსავლეთ კახეთში იქნება ეს ჩასახლებული იმერეთში იქნება ეს ჩასახლებული მაღალმთიან წარმოვიდგინოთ ჩვენ რა იქნება ეს და გვიღირს შიდა დაპირისპირებები გვინდა კიდე უფრო მეტი რამდენად ლოგიკურია ეს კითხვა და ეს შეშფოთება რომ მოსახლეობას აქვს ინტერესი რომ ეჭვი აქვს რომ ხომ არ შემოგვაპარებენ ამ მიგრანტებს აი ამ ტერიტორიებიდან და შესაბამისად არის თუ არა ეს უსაფრთხოების ნაწილიც და შესასწავლი იქნება და ამ კაცმა რომელიც პრემიერ-მინისტრი იყო გარებაშვილი სწორედ ამიტომ თქვა და დაუშვა უარი თქვა იმ 30-70 მილიონზე იმიტომ რომ აქ და ჩვენ ხო თავად ცოტანი ვარ დარჩენილი შიგნით ბატონო ესე იგი პირველ რიგში ერთი რამ უნდა აღვნიშნო რომ პოლიტიკური დაზვერვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორი ძირითადი მიმართულება ეს გახლავთ დამაზენებელი ზეგავლენის უზრუნველყოფა სამიზნე სახელმწიფოს ეთნიკურ და რელიგიურ უსაფრთხოებაზე. აქედან გამომდინარე იმისათვის რომ კონკრეტულ სახელმწიფოში თავისი მიზნები აღასრულოს უცხო ქვეყნის სადაზვერვო სამსახურმა ის აქტიურად იყენებს გარკვეულ პროვოკაციებს იმისათვის რომ იყოს ეთნიკურ ჯგუფებსა და რელიგიურ ჯგუფებს შორის დაპირისპირება. უფრო მეტიც 18-21 წლებში ერთი უნიკალური მოვლენა ხდებოდა ამ სადაზვერვო მიმართულებით რომ რამოდენიმე სახელმწიფო ერთაიგივე ტაქტიკას იყენებდა და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება გახდათ კუთხეებს შორის დაპირისპირება. ესე რომ ამ მიმართულებით ჯერ ისედაც ჩვენ გვაქვს უმძიმესი ვითარება ეს მე მგონი რომ ყველა ნორმალურად და ქვეყნის მოყოლა ადამიანმა იცის ჩვენ პრაქტიკულად ერთი ფულზე ხელის დაჭერაც კი საკმარისია უცხო სახელმწიფოებიდან რომ გარკვეული მონაკვეთები აფეთქდეს ამიტომ ისტორიას კარგად გვახსოვს როგორ ვებზოდით მთაში და ბარში ერთმანეთს ამიტომ ფიქრობ რომ აღნიშნული მიმართულებით სადაზვერვო და კონსადაზვერვო უწყებებმა ღია და დახურულ წყაროებზე დაყრდნობით უნდა გააკეთონ პროგნოზირება და რომელშიდაც აუცილებლად ჩართული უნდა იყვნენ მეცნიერები ხოლოდ ამ საფუძველზე უნდა მოხდეს იმ გადაწყვეტილების მიღება რომელიც ამ წუთში ჩემთვისაც და თქვენთვისაც საფრთხეს არ მოადგენს და თქვენ სწორად აღნიშნეთ იმ კონფლიქტების მიმდინარეობის პერსპექტივა და უნდა ვიცოდეთ რომ ნებისმიერი კონფლიქტი სასარგებლოა უცხო სახელმწიფოებისათვის იქ სადაც დესტაბილიზაცია სხვადასხვა მიმართულებით ეს არის განსაზღვრელი პირობა რომ უცხო ქვეყანამ განახორციელოს თავისი ინტერესი იმ სახელმწიფოში შეიძლება იყოს იმ კონფლიქტის იმ დონემდე არსებობა სანამ არ დაიყოლებენ თქვა ხელისუფლების კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებამდე რომელიც დამაზენებელი იქნება იმ სახელმწიფოსაც და ძალიან ბევრი მოდელი შეიძლება ვისაუბროთ ახლა ამაზე ფიქრობ ჯობია არ გავჩერდეთ მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ უნდა გადავიდეთ ამ სტრუქტურაზე ეს უნდა იყოს ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა იყოს ღირებული სახელმწიფოსათვის და მისი სტრატეგიული ინტერესებისათვის შესაბამის. ჩვენ გვაქვს ისტორია, თავით აღმოშენებლის პერიოდი, როდესაც ჩვენთან მოხდა უცხოტომელების შემოყვანა, მაგრამ მათმა შემოყვანამ გაამართლა. მაგრამ ეს იყო იმდანაც სტრატეგიულად სწორად გათვლილი. და სწორ ადგილას თავით აპატე ტყივჩაღების თემაზე საუბარი. თავით აღმაშენებელმა სტრატეგიულად რატო იყო და დროში გაწელილი. თავით აღმაშენებელმა ტყივჩაღები სად დაასახლა?
და როგორ ყავდა შესალული ხელჩაღები იყვნენ მომთაბარე ხალხი რომელსაც შეეძლოთ მიწაზე შრომას და თავის დავის დაცვას სადაც გვიჭირდა მაშინი ერთ-ერთი რამოდენიმე ისტორიკოსი წერს რომ სვანეთი და შემო პირიქით ეს იყო ქართლზე საუბარი ახლო ანუ აღმოსავლეთით კახეთი გორი და შიდა ქართლი ქვემო ქართლი შიდა ქართლი სწორად იყო მისგან გათვლილი და ბოლოს და ბოლოს კაცო ცოლათაც შეიძლება ერთ-ერთი და საკმაოდ კარგი ფილტრი სტრატეგიულად სწორი გათვლილი იყო და საკმაოდ კარგი ფილტრაცია ქონდა ჩატარებული უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ როდესაც სხვა სახელმწიფოები ჯგუას გვასავლიან ისე ამაგარი ეპოქაა იქ შესასავლიან უნდა ვიცოდეთ რომ ამ პერიოდში საქართველოს როგორი დაზერვა კონდაზე სადაზვერო სამსახური და სწორედ დავით აღმაშენებელი აქტიურად იყენებდა დეზინფორმაციის მეთოდს როგორც კონსადაზვერო მიმართულებით ის სადაზვერო მიმართულებით მცირედად არის შესავლილი ეს ნაწილი და ვფიქრობ რომ აუცილებლად დაინტერესებული ადამიანები ვისაც ამ მიმართულებით ზოგადად მეცნიერულად კვლევები აინტერესებს ეს იქნება უნიკალური შესაძლებლობა იმისათვის რომ ესე პროპაგანდის კარგი საშუალება ეს ბატონო და ბიტუმედეს ფინანსდება მაშინ ეს რაღაცა უნდა ვიკითხო აი რატო არ ფინანსდება ეს მხარე ისეთი პროექტები რომელიც თქვათ ეროვნული თვითშეგნებას იმ დემორალიზაციას შეებრძოლება ხა როგორ წარმოგიდგენია შეისავლო პერიოდი როდესაც რომელსაც ბრწყინვალების პერიოდი ქვია წარმატები მეფეები რომლის საფუძველი სწორედ იმ სადაზვერო აქტიურ სადაზვერო და კონსადაზვერო საქმიანობაზე იყო გაკეთებული და სწორედ ამან უზრუნველყო იმ ბრწყინვალების პერიოდი აი რატო არ ხდება ესეთ პროექტების დაფინანსება და ზოგადად სასაცილოც კი არის ისეთი პროექტები ფინანსდება თუ იმაზე არ ვისაუბრეთ კიდე რადონის სადაზვერო ტიპის ინფორმაციები გადის იმ პროექტებით და როგორ სწავლობენ და რა ფულს იხდიან აი მიზერულ თანხებში ხდება საკმაოდ დიდი სადაზვერო ინფორმაციის გადარა. ამიტომ ვფიქრობ რომ ის საფრთხე რომელზედაც თქვენ მინიშნება გააკეთეთ შედეგობრივი თვალსაზრისითაც აუცილებლად უნდა იყოს შესაძლებელი როგორც სპეციალურად ისე სპეცსამსახურების მიერ უნდა გადავიდეთ ამ მოდელზე. წინამდებ შემთხვევაში არაფერი არ გვეშველებ. მესმის ყველა იზეწოლა რომელიც მოდის უცხო სახელმწიფოებიდან, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამის გაკეთება შესაძლებელია, რომ შენ მაინც იცოდე როგორც ხელისუფალმა თუ რა საფრთხის წინაშე დგები და რა საფრთხეებია მოსალოდნელი და გარკვეულწილად შეიძლება ლავირება. რა არის ეხა საერთაშორისო ურთიერთობები, ცოტა ისეთ ენაზე რო თქვა, ეს არის სავაჭრო დახლი. ბატონო. სადაც ჩვენი ტიპის სახელმწიფოები ზოგადად როგორც პროდუქტად ისე ვაჭრობენ. და უნდა ივაჭრო კიდეც. ხო, არა, სხვები ვაჭრობენ. ხო, სხვები ვაჭრობენ, მაგრამ შენ იძულებული ხარ, რომ როცა შენით ვაჭრობენ, შენც შენი ინტერესები გაითვალისწინე. შენ უნდა ივაჭრო და შესაბამისად კიდე ერთხელ ვიმეორებ და ვაკეთებ აქცენტს. კიდე ერთხელ ვიმეორებ რა. ეს არის გარდაუვალი პროცესი, იმიტომ რომ ნებისმიერი ურთიერთობა სახელმწიფოებს შორის მთავრდება და ამის მანიშნებელი არის ის თქვათ უარყოფით შედეგები რომელში და საბოლოო ჯამ სახელმწიფო აღმოჩნდება და იმ პირობებშიდაც კი როდესაც სტრატეგიულ პარტნიორულ ჩარჩოში იმყოფები სახელმწიფოებთან შენ გაგვალდებულება რომ შენი სადაზვერო უწყებით აუცილებლად აქტიურად მუშაობდე მათ შორის მტრულად განწყობილ სახელმწიფოებთან და არამტრულად განწყობილ სახელმწიფოებთან რომ იმ შემთხვევაში თუ გარკვეული ძალადობრივი ან სხვა დამაზიანებელი შედეგის მოლოდინი არის სტრატეგიული პარტნიორიდან აუცილებლად უნდა გადაერთო უფრო მეტად უსაფრთხო გარემოში, უსაფრთხო თავსებად გარემოში, რომლის მეშვეობითაც შენ გადაარჩენ შენ სახელმწიფოებრიობას და შენ საზოგადოებას, შენ ხალხს. ესე რო არ გვეცხოვრა, ჩვენ ზოგადად დღეს აქ ვერ ვიჯდებოდით, ესე ვიცხოვრეთ საუკუნეების განმავლობაში და ესე ხდებოდა, როდესაც ჩვენ არ ყოლია რა ვიცი, აბსოლუტურად თავგანწირული მეფეები ყავდა ძირითადად, ესე იყო და ისინი ბრძოლისველიდან არც თვითონ გარბოდნენ, არც მის ხელისუფლებას აძლევდნენ გაქცევის საშუალებას, ამიტომ უნდა ვიფიქროთ აი ამაზე რა, რაც შეიძლება უსაფრთხო გარემოზე უნდა იფიქროს ამჟამინდელმა ხელისუფლებას და მომავალი ხელისუფლებას. აი ბატონო დავით, ну ам ძალიან საინტერესო საკითხია და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაზე დამაფიქრეთ მეც და დიდ მადლობას კიდევ წინასწარ მოგიხდით და გთხოვთ რომ აი თუნდაც ის საკითხი ხო დავით აღმაშენებლის აი ეს სტრატეგიული ხედვა თუნდაც აი ამაზე რომ ვისაუბროთ ხო იგივე თუნდაც ისტორიკოსი რომ და თქვენც რო იყოთ ძალიან კარგი იქნება მართლა სამწუხაროდ ჩვენ ის კი არა ჩვენი ისტორიკოსების ჩვენ არა გვაქვს
sau cu nebi, gua caerși, am ochi de bulda. Mi tu mete ze sau țari, ze sau cu nebi, român să scuia, didi me pe bizda, didi, avici, cu ecne s-ar mate, bi s-ar tot aragua, da? Cargi, când am tot amazim, te rog, cu entiton, provocele va moa tine trom, tu n-a sam cutchit. Martla s-a interesat pactia, că ești agentul de cașire, bi. Nu ai chidio bolum de ara, mi-a arici, sunt martu herțcaros, avi că tu amedă, da, vechi trombit, am herțcaros, schimbă tu nu mă gram. Scoate scoți garo, bi, martu hona dopite, ratum, ga, că e tais. Tu m-ai șem de gata. Egretul de unul mepis. Romesat, trebuie să-ți mepe, dar mă uzgâne, ta, gata, scoate levarul, desat, ai cu ala standardist argot. Cu ala se rulă sub tovez, dar mă zene velze, mă condevis, mă conne gata, scoate leva ikna, mi-e bun, rodesat, ertati cu ani mezoveli, sa cam tipos, o zda, tia, ta, ai amis cum am ide. Mokalakis. Cu ani dama starit, Mihail Saakashu. Mokalake, oba. Tam ta sulit si na dres. Nebis. Ert saaci, misa, Mihail Saakashu zela paragi, bo dișitim to amis cum am ide, da zustat. Martla Geunebi, de dasgeb sebe, am iskit homidu, da dasma, bolos. Iseu Mihail Saakashu zelot kod. Ai am kona prisponze, ce-o lua barakom tan katze, nu ar vici am de ratkod katze, hopil prezidze, dam nașaveze, romelmac, sanam gadat gebo, anu sanam misi vada amoiți o reboda, țina dges, odzda atia tas turks, mea caravina ratkos, ara peri problema ara magda, agața, eronul limita romo, odzda atia tas turks, ertsa ce misa mukala keoba. Ai eseți hoari componente. Ezari Magali, albatovit, calculul la tu ca și deba, acordul politicul rusab Trojebas, da, picroprom, am gadat cu teleba și uprot, zalien, dice, rumeze, tasula, ari saciro. Dicma analiza saciro, tu rasem sa hureboda, homarico, calcul, ertet nișol, sartă șor ze documentan. Caușer și esgadat cu teleba, da, homar, unda copilul hot, cu at esgadat cu teleba, ca mocă nebuli, s-o gadat, ragat, bergeti sa sa mușa obdat, sa cartul se interesează sa tina. Da, homar și ele beham, că se bule, bat, gamo, vihanu, sa martele bile, atroi, mas bra. Cu ala pertanerta, tu naga uitualis, nu te tiram, roies, carco, ulcilat, armo, adgens, balans. Calculul tulat balanceze mocme de basahten, s-o desat, politicul de azuri se interesează, unda gamhorțel de sa sau varia arceuneps. Deci, dacă radzilitate principiile dargoului, cu adevărat, tuli, zogă, da, tamu, care s-a hamțit poșul, unde e cu smoca la căubis, meni ceva. Radkama. Me arasode s-ar cea oare, uite, arasode ce ora trupa s-ar mi-o ca nepsada zoro, da, conzada zoro, utrebas, arasode, magram, ertiram, mi dau cu arom, arsebo, mi-a dat mie nebi, romle psat, țarlien, tidi, când s-a luat, și un dat, s-a cartos smoca la căubis, mireba, meore, ertimoca la căuba, acto, meore, da, iset bariere, da, usa putebel pasuhev zgheboloben, rometul ca curebulor, iseni are magal intelectis coneni, iseni utrocoana și tchorobis troscam orice odem, cioenic va gnesi cu arulit, alien beurise câte o dam perioci, realul, holul gore și sau lizgare și are ne sadame. Vina razneus, calbatonii salome zurabișuli, dres probleme, sucumni sama damienevs. Batonii mera brati șuli, romotena zhiratim, dacă mai ceartu da, dres ruset spedereseia și tchorobis, cartoelicați. Mas, mokala ke obis, ce am mortva? Urmă cu mokala ke obis. Ce în organizația și ea, Damien Rumasa Sarax, mokala ke obis. Rato, imi zgamarum, rusaci schorob, da. Da, aseti beurinam. Eseți problema, eseți una și uita. Ce în drumul urmă, gram, merti, tibet, dam ta. Esari za lent, vidi, șet, tomar, odesat, sakartolus, prezidentat, arceulia, is, vincaris, arceul. Arceul, salamazul, ușap, hoebis, me pirom, la tmasa, naran. Tibet, arcme, pirom. Calculul tilat, șeileba. Როგორც ყოფილ კოლეგა სპეცსამსახურის წარმომადგენელს ძალიან დიდ პატივს ვცემდი. ზოგადად ეს სტრა მიღებულია, თუმცა მისი გადაწყვეტილებები ჩემთვის ხიბლის მომგვრელი არ არის. ზოგადად საინტერესო ამ ადამიანის შემოსვლა ქართულ პოლიტიკაში. როდის მოხდა, როგორ მოხდა, ხომ არ იყო ეს შემოჩერჩება მიზანმართული ქმედება მერე გარკვეულწილად პავლოს. რომელი ქვეყნის მოქალაქე იყო, საცხოვრობდა. მარტო მოქალაქე იყო, ეს გახლავთ საგარეო საქმეთა საფრანგეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი იყო, წლების განმავლობაში იყო. რომელსაც რა თქმა უნდა თავისი ქვეყნის სადაზვერო ფუნქციების შესრულება დავალებული ჰქონდა და ასრულებდა. აქედან გამომდინარე ყოფილი მზვერავები არ არსებობენ. Opilis a dezvoltat samsahuri, dar am promis că am cutit unda gue picra. Am uitat, mie se picra, cu orice întrebare, nu, parzi, ce ne vrem am dat, dar hale, hale, suple, spiro, web și am zis, da, sunt avi picrot, rom, urmagi, mokala, că obis, cone, pirebi, ar șeileba, rom, am tonis, tanam de obaze, inici nevodne. Emitorul, tu ce am sau obrob, te rom, sau tu obaze, sai dumneavoastră, zici, mi-ați dat, oare, când s-a cutrebulat, mi-aș lua, am uitat, ce am acat, ce am avut, dar șoibul.
მე როდესაც კანონს იღებდნენ ორმაგი მოქალაქეობის შესახებ, ეს არ არის გათვალისწინებული ყოველთვის ნებისმიერ კანონს, უნდა, მეტო უნდა გადიოდეს დაზვერვა და კონდაზვერვა, რომ მათ უნდა კონდეთ კონტრზომები იმისათვის, რომ ხელისუფლების მაღალ იერარქიაზე არ უნდა მოხვდნენ ისეთი პირები, რომლებიც ქვეყნიში და პოლიტიკურ დესტაბილიზაციას გამოიწვევენ. Აი ეს შეცდომა დაუშვით და პრაქტიკულად ჩვენ ამ დესტაბილიზაციის ნიშნებს ყველა საფეხურზე შევხვდით. ამიტომ მოქალაქეობის მიღებაზე ვფიქრობ, რომ ის სტანდარტი უნდა არსებობდეს, რაც უცხო სახელმწიფოებს გააჩნიათ, მაგრამ იმ თანამდებობებზე, სადაც მაღალი დონის საიდუმლო ინფორმაციები არსებობს, ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, ესეც მაინც მეცნიერულად უნდა დასაბუთეს, მაგრამ პირადად მეკლი, რომ გარკვეულ საფრთხეს წარმოადგენს და ამ კუთხედან უნდა რაღაც გავაკეთოთ. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ამ ძალიან საინტერესო გადაცემისთვის. Მე გთხოვდა, მინდა პირობა ავიღოთ ხოლმე, რომ მიიღებთ ხშირად ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობას, მით უმეტეს, როცა ჩვენ თქვენგან ვისმენთ ასეთ ანალიზს, ასეთ კომპეტენტურ ანალიზს. კიდევ ერთხელ მინდა ჩემი მადლობა დაგიდასტუროთ და ჩვენი სოლიდარობის სტუდიის და მთელი გუნდის მხრიდან ერთადერთი ჩვენ მაინც ყოველთვის ჩვენი მთავარი ამოცანა არის ჩვენ გვთქვა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო და შესაბამისად თქვენაერი კადრიც, თქვენაერი პროფესიონალი ადამიანიც, სხვა ადამიანები ვისაც თქვენ საუბრობთ, ვისაც თქვენ ახსენებთ, ჭირდება და აუცილებელია ამ ქვეყნის სამსახურში, სათავეში თუ არა, ხელისუფლებაში თუ არა, ოპოზიციაში თუ არა, ამ ქვეყნის სამსახურში იყვნენ და ამ გადაცემის მთავარი ამოცანა და მიზანიც ეს არის, რომ მოსახლეობა მნახოს, გაიცნოს და სწორედაც რომ სიმშვიდე შევინარჩუნოთ იმის იმედად, რომ ასეთი ხალხი ხართ, არსებობთ, იქნებით ყოველთვის და უნდა იყოთ. ისტორიის დოქტორი, პროფესიული უსაფრთხოების დოქტორი, პროფესორი დავით კუხალაშვილი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. Მე ხვალამდე გიმშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის.